Saduna chaerios, chemis azri, saduna chaerios, eklesia, sakhmtsepo sakmebshi. Rots aris tsiteli khazi. Ro fikrobdi ro tavari mokavshiri am shemtkhovashi unda qopiliqo khristianuli eklesia. Utsvat aghmoshta ro tavari problemaa. Jarshi izulebi tsaqvana adamianshi storia tu ar aris, es unda gadatsqvidos sakhmtsepo. Me ar vits. Me ver tsarmomidgenia ro vinme khristianma chatvalos. Ro sva adamianis valia mistvis tavi moiklas. Kho ar meshleba. Svanairat kho ar aris. Sakhmtsepo rats ar unda tsodva gamoitsvios. Adamianma ar unda ugalotos tavis eklesia. Biblioul este avizul pentru arar sebops. Magram im bice bici, izule bici, tragatis keteba, monobari tu arar. Cine era tu arat avizul pentru mașin? Vân avizul pentru. Arar rana era tada mine bizalat mi caustar, ugura avizul. Cu ela zar vân avizul pentru. Rata. Cuoti ab sahemti posgaram de. Rata rau urtier tu bagat sahemti posgaram cuota rogat. Tadam cei ce sot bilobam de movalt, tad cei ce tanasha ulam de modi, tcavarciu, tii sagit chi ramat es sotua gamuizmi. Tu ai rogustan. Salam, მეგობრებო, მოგესალმებით. Დღეს ჩვენ თავისუფალი ბაზარი შეეხება ქართულ ეკლესიას შეეხება და მე რაც პატრონ მამა ალექსანდრე შეგუთახმე, მე მინდა რომ დღეს ვისაუბროთ ბიბლიურ თავისუფლებაზე, მათ შორის აი პრობლემაზე, რომელიც რაღაცა თვალსაზრისით რაღაც გადაკვეთის წერტილია ჩვენი და ჩვენი რაღაცა მცდელობის, პოლიტიკური მცდელობის და ეკლესიის პოზიციის, ამ კონკრეტულ ეკლესიის ზოგადად არ ვიცი, მაგრამ როგორც მინიმუმ მისი კონკრეტული წარმომადგენლებისა ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, რომ უბრალოდ ვიცოდე და რაღაცნაირად ღრმად შევიდე იმ არგუმენტებში, რომელიც მეორე მხარეს დებს და ვინედან მე ამის შესახებ უკვე მამა ალექსანდრეს ვესაუბრე გუშინ. Მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ მოვიდა და თქვა ამ საუბარს დაგვთანხმდა. Ეს არ არის მართლა რაღაც ძალიან იშვიათი შემთხვევაა, მე ყოველთვის რაღაცა მიყვარს ხოლმე იმ ადამიანებსთან საუბარი, ვისთანაც ყველაზე მეტი ინტერესის გადაკვეთის წერტილები მაქვს და ეს არის ბუნებრივია რაღაცნაირად მორალთან დაკავშირებული პროფესიები, შეიძლება იყოს დელსახური, არის ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი და ასე შემდეგ, ვინც კარგსა და ცუცას თვის ერთმანეთისგან გარჩევას ცდილობს და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მამა ალექსანდრე, რომ მოხვედით ჩვენთან და იღებთ მოკლედ მონაწილეობას ასეთ საუბარში. Პირველი რომ თქვენი გაცნობით რომ დავიწყოთ და თქვენი გაცნობას რომ შევუდგეთ ჩვენი აუდიტორიისთვის, თქვენ აი საერო ცხოვრებაში რასაკეთებდით, რას საქმიანობდით და როგორ მოხვდით მოკლედ ეკლესიაში? ეკლესიაში, მაგრამ აი ეკლესიამდე რასაკეთით იყავით და ეკლესიამდე, ნუ ჩვეულებრივ ახალგაზრდა ვიყავი, რომელიც სწავლობდი სკოლაში, შემდეგ ჩაობარე, ნუ მხატვარი ვიყავი და თან ბენდიც ყავდა, უკრავდით, მუსიკოსიც ვიყავი. Ну, ეს ახალგაზრდებისთვის დამახაზი. მუსიკა მიყვარდა და მხატვრობა, ეს ორი რამი და მესამე წიგნი, რომელიც ამ ორივეს აერთიანებდა. რელიგია საერთოდ ჩემს იმაში არ იყო. სამყაროში, სივრცეში სადაც მეტყვიავდით, ნაკლები იყო რელიგია. დაახლოებით ტოლები ვართ და ალბათ ეს იგი ახალგაზრდობა, ნუ ახალგაზრდობის მნიშვნელოვანი 80-იან წელს, ვთქვათ, მე გავხდი 80-იან წელს, ვიყავი უკვე 12 წლის, რომელიც ვიწყებდი დამოუკიდებელ ცხოვრებას, ვთქვათ, უკვე დავიწყე კერძო სტუდიებში სიარული ბწყინვალე ფერწერებთან, ქართველთან, თემო მაჭავარიანთან, იქ გრაფიკაზე, თამაშ შათერიშვილთან. უკვე არჩეული პოზიცია მქონდა, მამაჩემი იყო მაშინდელი საქმოსანი ერქვა, ხო, მაგ ხალხს ძელეცები თუ გახსოვთ, კენ არ ვიცი, ხო. აი ძელეცის სამყაროდან იყო. ეს არსებობენ. ხო, მაგრამ ძელეც აღა ბიზნესმენები არიან ახლა. ხო, ნუ ამ სამყაროდან იყო და ნუ სამეგობროც ეს ყავდა ამ საქმეან და მე არ მომწონდა არც ძელეცობა და ნუ თვითონ უნდოდა ალბათ რომ გამოსულიყავი, მაგრამ თავისუფლებას მავდლებდა სრულად, ამისთვის მე მადლიერი ვარ მამაჩემისაც, დედაჩემისაც, სრული თავისუფალი ვიყავ, ისე რომ რაღაცა ვიზდებოდი ჩემთვის. მაგრამ რაღაცა გეგმა მქონდა ჩემი, გეგმა ის რომ
nu Van Gogh-ის ტიპის ცხოვრება მქონდა და რაღაც ასკეტური, რაღაც ჩემი ნახატით მეცხოვრა მხატვრობით, მამაჩემს დახმარება არ მინდა, ჩვეულებრი აბუნტებული ასე ვთქვათ, რევოლუციონერი. ეკონომიკური პრობლემები არ ქონდათ? პირიქით ჩემთვის იყო, ხო, პირიქით ბერი მქონდა ფუფუნება და ამიტომ არ მიყვარდა ეს. ამის დემონსტრირება არც კარგად არ მეცვა ჩვენ მხატვრებს გვეცვათ ბუშლატები, დახეულები, საღებავიანი შარვლები, ხაკი, რაღაც ჯარისკაცის ჩექმები. ესე ვიყავით მხატვრები აკადემიაში მოგვიანებით კიდევ უფრო მეტად, ხო? ანუ აკადემიაშიც სწავლობთ. კი, დავამთავრე აკადემიაც, ხო და მაგრამ აკადემიაში უკვე ვიყავი რელიგიური და წავედი აკადემიაში ყოფნისას, დუ ეკლესიებს ხატავდი და განდევნა. მე რა მაინტერესებს ის რა მომენტში მიაქციეთ, ანუ რა მომენტში თქვათ რაღაცნაირად მიაქციეთ ყურადღება რელიგიას, ეკლესიას, აი როგორ შემოვიდათ ცხოვრებაში? რაღაცა ყველა ელოდება რაღაცა განსაკუთრებულ სასწაულს და რაღაცა მოხდა მის ცხოვრებაში შეყვარებულში. არა, საინტერესოა როგორ ხდებიან ან და რა პერიოდში. სხვადასხვა გზაა, იცით, ეს გზა მართლაც არის სხვადასხვა და პუტიგას გასპოდნის პავედი ხო არის რუსული გამოთქვა. გზანი შეუცნობელი არიან უფლისა. ყველა თავისებურად ხდება, იცით, ეს არის სტანდარტული. მე? ხო და აი მეც რაღაცა ერთ მომენტში ძალიან კარგად მახსოვს, როცა დავაფიქსირე ჩემმა მეგობარმა ერთმა ძალიან კარგმა ადამიანმა, ეხლა გარდაიცვალა საუბედუროდ წელს ჩარშან ზაფხულში და აი მისგან სრულიად უცნაურია ახლა იმისთვის, იმისგან რომ პირველად როცა მერვე კლასში ვიყავით, მითხრა რომ ღმერთის თუ გწამსო და პირველი კითხვა იყო ღმერთის გწამს თუ არ გწამსო და ეს ესეთი კაებიჭი იყო რა და მე ვთქარი უნდა მწამდეს თუ არ მწამდეს, ახლა სადუნა ვიდგეთ მითხარი და იქ დავდგები საიტარი. ხო და აი მაშინ მითხრა რომ აუ უნდა გწამდეს და თქვა ესე ვაიმე აცა ისინი სვიტოვა დუხა და გადაიწერა პირჯვარი და აი ქართულად როგორ არის მითქე და ქართულად ვერ თქვა, არ ვიცოდით ქართულად, მერე გავიგეთ რა და დავიწყეთ აი ესე შეკოწიწებით. მერე თან ცოტა ისეთი პერიოდია ეს, როცა თან მე იმ სამყაროში ვიზრდებოდი, აი სამხატრო სამყარო ხატრების ესე იგი ჯგუფში, ვინც იყვნენ ანტი კომუნისტურად განწყობილები. თვითონ მამაჩემის ეს ბძელეცები იყვნენ ანტიკომუნისტები და ესეთი გასამართლებელი ჰქონდათ, რომ ხო იპარავდნენ, რეალურად იპარავდნენ, სახელმწიფოს პარავდნენ, მაგრამ ჩვენ მტერს პარავთ და ჰქონდათ გასამართლებელი. ხო და თვითონ ამ არაფორმალებსაც, ამ ესე იგი საბჭოთა კავშირის მოწინააღმდეგე ხელოვანებსაც იყვნენ ხო პარტიული მხატვრები, აი დღეს სხვა სხვათა შორის პარტიული მხატვრები ძალიან ლიბერალები არიან და ერთ ამბავში არიან გვარსა და ვასახელებ რასაკურველა ბერმაიცის, რომლებიც დარბოდნენ ლენინის, რაც ნიშნავდათ იცით მხატვრებში პარტიული ხარ, კონფრომისტი ხარ თუ ეს ნიშნავდა იმას, რომ შეხატავ თუ არა ლენინის. შენ მხატვრობაში ოქტომბრის რევოლუციის თემები შემოდის და ამაში ფულს იღებ და კარგად იხდიდნენ, ძალიან კარგად. იმიტომ რომ რაღაცა ამ მუშათა კლასის რაღაც იმეებში, კლუბებში, იმეებში ჭირდებოდათ ნახატები, გაფორმებები და მხატვრები კაი ფულს აკეთებდნენ ამაში. მაგრამ აი იმ სამყაროში, სადაც მე ვიყავი, აი ნაგდი ესე გამოთქმით ჟარგონულად ხუდოჟნიკები გვერქვა. ანუ ხუდოჟნიკი არის ის, ვინც არ ღალატობს მხატვრობას და არ მიდის ობივაწელის ან იმის კომპრომისზე, რომ დახატოს ცუდად. ვინც მაგალითად ლენინს არ ხატავდა და ეს ოქტომბრის რაღაც თემატიკა თავის სამუშაოში არ შემოიღო, ფულს ხო როგორ შეულოდა? იყო ძალიან მშიურები. Ну აი მოწაფეები აყავდათ, რაღაცა ნახაც ვიღაცა ძლის გაყიდი და იაფათი ძალიან აი მართლა მშიურები იყვნენ და ჩემი მისვლაა, იმიტომ რომ ფული მქონდა, ჩემი მისვლა იყო დღესასწაული, იმიტომ რომ მიმქონდა არაყიც, ძეხვიც, სიგარეტი კენტის და მალბოროს და იყო ბედნიერება. გავიგე. მაგალითად აი ეს რაღაცნაირი არჩევანი, რომ აი ესენი რაღაც განსხვავებული მხატვრები ყოფილიყვნენ. დრამე ასე ვთქვათ რაღაცნაირ ღირებულებებს ეფუძნებოდა, რომელსაც ეს ხალხი ასე ვთქვათ ერთმანეთს ლაპარაკში. აი არა მხატვრობა როგორც ყველა დარგი ისე აქვს თავისი სახე, მკაფიოდ გამოხატული, ხო? თავისი ეპოქა აქვს და იმ ეპოქაში შენ ღვივდები და ამ რაღაც ჟანრს ირჩევ, რომელს ჟანრში შენ მუშაობ და
clas am scolas mi-e cu atât romeli să celostul. Mesmes. Dacă eseni arian, eseni e icoane, nu tpilisel, eseti scola, tpilisuri scola, esi co, magali baiacchevi co, eti, tueli, echidan, taobidan, modioda, dilbariani am mischazit, mere, echiti co, aptovarazi, zalean, Trinul ale da, tovara zisa e mosaule, e cu ce e mosaule beli, tovara zisa e regarda e cu asa, uza tormeci. Da, mai sunt razgic, e cu ce e mai sunt. E am adam, e nu sunt kilometri, e cam scot, bulim, hatule, e bine, nimsa zuga de obaș. Tau e si, dacă sunt moraluri, e bine, e moraluri, e ascete bine, e cameru religiura, tu cure, e si, e bine, ascete bine, dar mai din armi, dio, de compromis, era, da, hat, e tilenin, ciumat. Veram versia, mi-a fost ședin în hatia, imitorul iset stil și una da gehata. Rom socrealism cu pili, cu rai carșei, lebo de hla, vango, kivit, ramazon, kivit, gehata, da, modele anivit, rați, maneris doli sahe ca ketebe, hoi, Lenin, rom modele anivit, da gehata, pulsca, da, gihtin de chiar, da, gicerd. Amitom, ce ghezulez ca ketebe, rara ketebe. Da, amit, rați, și nagani si ama pe condat. Rați, prițul la protesti condat, am sap ce tocam și ris, țina am de gdat, esențiota ne aripne. Ai mod de mindarul, rați, ga o cot, ცხოვრება თან ერთად აი ამ ქვეყნის დაنگრევასაც და ეკლესიაში თქვენს აღმოჩენას. აი რა მომენტში გადაწყვეტთ რომ თქვა ხატრობის ნაცვლად თქვა ეკლესიისკენ უნდა წასულიყავთ ეგრე. ხო აი ეს მომენტი კაფეოთ დადგა რაღაცა რაღაცა მომენტში ცოტა აქ იყო როგორც ყველა მხატვარი ნუ დალევა იყო ძალიან მოგემური ცხოვრების ნაწილი იყო დალევა. Nu când eu am făcut oarem ca udai, știți, măsăule băli megobari, echipa gardai tot la pridon gătirițe, genial oarem făcut oare. Chiar ați măcar tăb mi vedeți tihlit, da, mi tăcăroi să o pachmele azi varoda, da, ma levinio. Da, tot ma mi tăcăroi arde a levinio. Hoda, amani se tăcăre, mi ce mă mcădorut, ca o ipare, da, mă vigide, mă uitande, da, ce mă tăvlie, ce anam tot gasuli. Hoda, gahta sudat. Zalian sudat, da, nu, da, var, da, da, aca, șeteva conda, arvici, a șeteva conda. Hoda, guli gauska, da, ima se, gauska, da, ra, me, patara, vi, hau, da, me, gona, ruk, teba, a se, teba, da, mi, si, teli, armina, hema, da, e, ca, da, gaiti, ša, da, nu, aca. Me, da, ti, di, stresi, mi, vira, da, se, me, șinde, ra, ca, sna, era, tu, da, mi, ani, tu, mă, ukali, mar, ca, dar, ce, zi, ara, ca, mop, hizda, da, mi, tkhara, E mi tot ce mă uit azi, da, e tot rău ca uita, mi-a trăit arab sa da da male, da male, da male, pe hlata și. Am și am de cragața, mere, mohta, e se ti ghiu erați, da pe creba sictils, am și am de da uita sictils de da pe creba. Zid, da, sictil am de manam de religia, ragați, e terti, niște loani la mechi, ho, ragați, mă gram, e se grața, e rău, sam caro, am uț nobeli, romni și ce snobați mintota. Mă gram, istru, ai, cu tebi, dar are mere, cu te vida, morcea, ai am kit hoam, uke seriozul la dama picrada, da, uite, uke seriozul la ta picreba, dar arat n-a bije bizgada, da, uke seriozul. Romli, ce m-de cata, ce m-tu is, pe urat naklebat, kad sa interesa o kahtam, hatrobat sta musica, sta, arat period, ci uke dama ne berca sta mi ores, mi e da pe gada veșu, eclesiaș, mi vedi eclesiaș, mașin. Pilit pilisoba iqo pirveli ert-erti tu pirveli pilisoba iqo da juaris mamis tazari aksionis pirdapi da is iqo sakhelos mokandakis da nu imas chamoartves da galamazes tbilisobistvis da patriarkhma akhalgazda mozgvari danishna da miwedi ik sadats aravin ariqo iset tazari mindoda bevri khalkhi da ragats ar miqvarda nu khalkhi ragats nu khalkhi ar miqvars ra nu khmaul ver gebulob ra Aki cu erti budeli, erti medavici de da, razvori kaci. Meda ce e megobare, mi vedeti, da, ce e urci, da, mere gaptisti karostani, mere medavici de da, mere su uproda, upromo. Ești urodi sari? Ești ukari se, otkhom zaru acerli dan. Da, ce buli, da, mere ugo, otkhom za tskhrași, uhtemisti karostani, otkhom za aci, otkhom za tertmeci, da, otkhom za totkhrači, ma kurtkhes, dia, ozdaju kusic li svi gavro, ma kurtkhes, dia, kunata, da, kutalaci. Ano, pacto privat, ozda e cu sitlis șemdec, sa sulieru pili hart. Ozda e cu sitlis șemdec, sa sulieru pili hart, mereți aveti, mași, tvili și chiar da orci.
წავედი აბას თუმანში. Ეს არის სამხრეთ საქართველო და სამხრეთ საქართველოში მაშინ იყო შლაგბაუმი და რუსული ჯარი იდგა, იმიტომ რომ სასაზღვრო ზონა იყო და იქით არუშვებდნენ არავის. Ამიტომ იქ სამღვდელოება არ იყო. Ანუ უშვებდნენ კათოლიკს და გრიგორიან მღვდელს. Მართლმადებელს არ უშვებდნენ, წარმოიდგინე. Mere უკვე 99-90-ში და 91-ში უკვე განთავისუფლდა ეს. Და უკვე რამდენიც გინდა აკურთხე, რაც გინდა გააკეთა და იქ მეუფე სერგი იყო ეს ისიც ახალგაზრდა იმ დროს აკურთხეს ეპისკოპოსად და ძალიან ენერგიული იყო და საფარის მონასტერში დაუმკვიდრდით და ამ საფარის მონასტრიდან მერე მთელს ამ სამცხე-ჯავახეთში გაიშალა, ანუ ეს მოძრაობა რელიგიური და პირველად მოხდა მონასტრების აღდგენა, ეკლესიების აღდგენა და ერთ-ერთი აღსაღდგენი ეკლესია იყო აბას თუმანი. აბას თუმანიც დახურული იყო მთელი საუკუნის განმავლობაში. Abbas Tumanში ძალიან ლამაზი ბუნება ახლა ყველამ გაიცნეს, მაგრამ მაშინ არავინ არ იცოდა Abbas Tumani და იქ მეფის იმპერატორის ძმა ნიკოლოზ მეორე ძმა გიორგი ალექსანდროვიჩი ფილტვებით იყო დაავადებული და იქ მე-19 საუკუნეში იქ ცხოვრობდა, ვინაიდან იცით ფილტვებისთვის კარგი ადგილია, მას ჰქონდა სასახლე და ამ სასახლეში ესე იგი ცხოვრობდა ის სიკვდილამდე და იქვე ტრაგიკულად დაიღუპა გამოჯანმრთელებული. Ანუ ეკლესიაში მსახურობდით თქვენ? Კი, იქ ის ეკლესია მე გავხსენე. ეს დახურული იყო, თუმცა ნუ რაღაც კი იყო გაფუჭებული რაღაც, მაგრამ ეკლესია იდგა. Ანუ თუ სწორად ხვდები, ეს არის 90-იანი წლები, როდესაც ფაქტობრივად ახლიდან იწყება ეკლესიის, ხო, რაღაცნაირად, ნუ რაღაც რეპრესირებული ეკლესიის განვითარება. გამოუკიდებელ საქართველოს. მარტუხები მოუშვეს რაც გინდათ გააკეთოს. ოკეი. Da, nu, ეს იგი აბას თუმანში მსახურობდით და ანუ რეალურად გახსენით და მე დაბრუნდით თბილისში. Ara აბას თუმანში მსახურობდი, იქ წავედი, ცხოვრობდი, ოჯახი წავიყვანე, ბავშვები პატარები იყვნენ. Ძამძიმებ ცხოვრობდი ხო 90-იან წლებში თბილისში არისო შუქი და აბას თუმანში შუქიც არისო, გზაც არისო, წყალიც არისო, საჭმელიც არისო, პური არ ცხვებოდა და ნუ რა ვიცი, ხელით აცხობდა ყველა პურს და ნუ რაღაც ти гатпоба არისო, ფეჩები გჭირდებოდა, ამისთვის შეშაუნა გინდოდა, შეშაუნა გერდი. Ну, ძანძიმე სიტუაცია იქნება. Და მგლები ჩამოდიოდნენ ღამე ამ აბას თუმანში და ნუ დაძრწოდნენ იმაში ქუჩებში, ძალიან რთული იყო რა, ძართული იყო ეს ყველაფერი მართლა. მაგრამ ნუ ახალისვე ყველაფერს ნუ ახალგაზრდა იყავით, ხო, ვიხსენებ და იქ ის ქონდა რა ქვია ობსერვატორია და იმის დირექტორი ჩვენი მეგობარი იყო და ყოველ ღამე ვიხედებოდით და ვარსკვლავებს ვაკვირდებოდით თვარე ულამაზესია და ბედნიერი ვიყავი და თან მეგობრები ჩამოდიოდნენ ხოლმე და მსახურობდით და ვაწყობდით აი მსახურება და რომ ერთი მგვდელი იცით რა ცოდოა მას ჭირდება ბევრი ადამიანი ვინც ვისთანაც ერთად ამ მსახურებას მოაწყობს და არავინ არ არის და ამიტომ აი თბილისელი მრევლები მეგობრები მომყვებოდნენ რა თითოროლა მათაც უჭირდათ ეხლა და ცხოვრება გიჭირდა, ყველაფერი გიჭირდა რა. შესამოსლები არ ქონდა სამუდელო. უცა ვაცხობდით მე და ჩემი მეუღლე, ჩემი მეგობარი, პურის გამოცხობა საიდან ცეფისკვეს ვერ ვაცხობდით. მოკლედ, ადგილობრივები ძალიან კაი ხალხი იყო, გვეხმარებოდა. გამგებელი იყო ანტონი. ანტონს მეცკივის. ანტონს იცოდ ხო? ანტონი კაი კაცია. ხო და აი ანტონი გვეხმარებოდა და ნუ ძალიან ბევრი კაი ხალხი იყო. Და მაინტერესებს ესე თქვენ ისტორია ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ადამიანურად ალბათ დაგვენახა, თქვათ, როგორ შევიდა ადამიანი ამ სამყაროში, რა ხელა როლი შეიძლება ქონდეს ეკლესიას და მე მგონი ჩვენი დღევანდელი საუბრისთვის თან ამდენი ხნის გასვლის მერე რომ გადახედავ რაღაცნაირად ანალიზი უფრო რაღაცა დაზუმულად შეგიძლია რა რომ გააკეთო. აი მაგალითად აი წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა, რომ მე მაქვს ესეთი ჰიპოთეზა. Ipoteza მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ როცა საბჭოთა კავშირში ვიყავით, ანუ ფაქტობრივად ვიყავით იგივე მდგომარეობაში, რაც ძველ აღთქმაში არის ებრაელების მდგომარეობა აღწერილი ბიბლიაში. აი როგორც აი მონობის ფორმა. რამაც გამოიწვია ის პროტესტი, რადგან ახლა თქვენ ყვებოდით თქვენი მამის ვითომ კრიმინალური მდგომარეობა, არადა სინამდვილეში ჩვენი ჩვეულებრივი ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა, რომ საქმე გააკეთოს იმ ხატრების ისეთი რაღაცა პროტესტი იმ სისტემის მიმართ, რომელიც აი ასეთ რაღაცებში გამოიხატებოდა, რომ რაღაც კონიუნქტურის მიერ დაკვეთას არ შეასრულებდნენ და ამისანაცვლოდ არ ვიცი, შეიძლება უფრო გაჭირებულად ეცხოვრათ, ვიდრე შესაძლებლობა იყო. Და ეს ამბავი დასრულდა იმ გაჭირვებით, რომელზეც ახლა თქვენ ყვებოდით მგლებით და მთელი უბედურებით და ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხეთ, რომ ასე თუ ისე
ოთხმოცდაათიანების გადავიტანეთ და რაღაცნაირად საზოგადოება თუ ყალიბდებით რა, ნუ საკმაოდ დიდი დრო გავიდა და მე მაქ რაღაცნაირად ესეთი განცდა და ამას ძალიან თითქოს ყოველთვის ვამბობ ხოლმე ესეთ იმაში და მინდა ხოლმე რომ ვინმე მითხას ან ამწდები. აი როგორც რაღაცა ებრაელების იმაში უდაბნოში ბოდიალის პერიოდი გვაქვს თითქოს აი ამ მონობის პერიოდის შემდეგ, სადაც უნდა დავლაგდეთ როგორი საზოგადოებისგან მივდივართ, აი მართლა რა გვინდა და აი ამის არტიკულირება ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე გასაგებად და მკაფიოდ და ნათლად. Თქვენი დამოკიდებულებაც აი ძალიან მაინტერესებს, თითქოს აი ესე დავინახე თქვენი მონაყოლიდან რომ თითქოს უნდა ემთხოვოდეს რა თქვენი დამოკიდებულებები ამ თვალსაზრისით, მაგრამ თქვენც ასე უყურებთ თუ რამე განსხვავებული წარმოდგენა გაქვთ? აი მე მაგათად ახლა ვფიქრობ რომ ჩვენ ზუსტად ვართ იმ პერიოდში, როდესაც გვაქვს ფუფუნება, ვიფიქროთ მართლა როგორი საზოგადოება უნდა ჩამოვყალიბდეთ რა აი საბოლოო ჯამში, მას მერე რაც აი ამ მონობის ისტორიას მოვინელებთ თუ თუ არ ვიცი მოკვდება ჩვენში, თუ არ ვიცი სწორად როგორ თქვა ზუსტად სიტყვებით როგორ გამოვხატო, მაგრამ აი უკვე 20 რამდენი წელი, 22 წელი, 32 წელი გავიდა 91 წლის შემდეგ, როცა ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ. დამოუკიდებლობა კი მოვიპოვეთ, მაგრამ ჩვენში მენტალობა ნელა იცვლება. დამოუკიდებლობის მოპოვება შეიძლება ერთი დღის ან რაღაც აქტის საქმე იყოს, მაგრამ თავისუფალი ხალხი სხვანაირი ხალხია და აი ამ რაკურსიდან რო წარმომადგენინოთ, თქვენ როგორ უყურებთ აი საბჭოთა კავშირის ნაწილს, ჩვენი ცხოვრების დღევანდელ ნაწილს, თქვათ რომელშიც რაღაცნაირად ვეძებთ, მათ შორის ეკლესია ეძებს თავის ადგილს და სწორ ადგილს შემი აზრით ამ საზოგადოებაში და თავის რაღაცა როლს, მისი როლი რა თქმა უნდა სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირი იყო, მათ შორის მთავარი მსხვერპლი მონობის თავად ეკლესია იყო, ხო? ან ჩვენ გადაცემა გვაქვს საქართველოს დაბადება ქვია იაგოს მიყავს და კი უყურებ ხოლმე ნამდვილად თუ ნახეთ იქ არის სერგო ვარდუსანიძის გადაცემა იყო, ფანტასტიკური გადაცემა იყო ჩემთვის როგორც მაყურებლისთვის, რომელიც აღმაქმევინა თქვათ ჩვენი ნუ ეკლესიის ავტოკეფალიის შემდეგ ეკლესიის ასე ვთქვათ მდგომარეობა და რა მდგომარეობაში იყო ის 1921 წლის შემდეგ. ნახეთ რა ხდება. მე თუ პოლიტიკურზე ვლაპარაკოთ, პოლიტიკურ ნაწილზე, ხო? პოლიტიკურ ნაწილი ესეთია, რომ ადამიანს თუ ქვეყანას, რომელიც რაღაც სწორი ცხოვრების წესი უნდა, სწორი კი არა, ну ჯამთელად უნდა იცხოვროს, კონდეს თავისი სუვერენიტეტი და მოაწყო სახელმწიფო ისე როგორც თვლის საჭიროდ. და ამისთვის რასაკვირველია, დამოუკიდებლობა არის საჭირო, რომ შენ შეასრულო, აღასრულო ის შენი გეგმები, რაც გაქვს შენ ერზე. იმიტომ რომ ყველა ნებისმიერი ხელისუფალის ესე იგი ლეგიტიმაციის უფლებას გაძლევს ხალხი. ან ხალხს რაც უნდა, ის არის, ხო? ვარ არის ხა სამეფო დინასტია. და როცა თქვა ადამიანს სახელმწიფო ამოერჩევს ამას და დაიწყება ბრძოლა თავისუფლების, იქ კი ბატონო ველაპარაკოთ რა აი თავ განთავისუფლდა არ განთავისუფლდა. საქართველო თავისი პოლიტიკურად განთავისუფლდა რასაკვირველია, დამოუკიდებელი გახდა, მას აქვს ატრიბუტიკა დამოუკიდებლობის და თვითონ იღებს თავის შიგნით გადაწყვეტილებებს. თუმცა აქაც ნუ მაინც სოფლიოა თავისი წესები აქვს სოფლიო. არა, მოდი არ წავიდეთ სოფლიოზე. არა, არ მივიდა, არ მივიდა, ერთ წუთი. დაკონცენტრირდეთ როგორმე და ზუსტად მათ ხოლმე მივიდა და ახო, რა ვიცი. მივალ. ხო და ამის მიუხედავად. ესე იგი ამის მიუხედავად ადამიანს აქვს პირადი თავისუფლება. და როგორც პავლე მოციქული ამბობს, შეიძლება მონობაში იყოს ადამიანი თავისუფალი და თავისუფლებაში იყოს ადამიანი მონა. აი ამ სხვაობაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. გინც საბჭოთა კავშირიდან გამოხვიდე, გინც რაღაცა შეხვიდე ევროკავშირში, გინც ეს გააკეთე, გინც ის გააკეთე, შენ თუ მონა ხარ ადამიანი, დარჩები მონა. აი მაგალითად ის ხალხი, სადაც მე ვიყავი და რაზეც გელაპარაკებოდი, იყვნენ სრულად თავისუფლები ამ მონობისგან და ვერ ვიტყვი მე ხა რომ ეს რაღაც ისინი ვინმესთან იყვნენ, რაღაც მონობის განცდა ჰქონდათ ვინმეს. თავისუფლება არის შინაგანი მდგომარეობა ადამიანის, რომელიც არის
Filosofiașit, chiar tu religiaș, filosofiașit. Dramai te este, s-a făcut și ele, dar tau și pali copilii. Da, s-a făcut. Rogor, magali, tu ar fi gazul, azri ghetua, rogor și ele. Rogor, ce gazul, azri ghetua, azri și ele, colotul. Sagiaro. Epic, te iti, te este istoricosi, istoricosi, bihmen, filosofiul mim de vari, nu, mim de roba, zale am niște lovani. Nu, Marcus Aurelius, istoricosi, de epic te iti, e mona. Da, is sruli tavi su pali, ko am ona, baš iski arab, uprose, evo nebo, tu, ona tplo beletko, da i kar ga hujde, sar še čamo, i sar še čamo, is manj stavi su pali. Kitu hava, mislim, da sad sam, ratko vam da, magali tad sapčeta Kavšići, talijan beuri adameni, romeli sam, sad zgodujem, nu, im, koja nam šeic ira, da, čao, tahurite, acame, kada sahle, tahuces milionovi adamijani, Ratkva unda ikad cihăși halkma istatera, ca să genialuri, nacarmebebi datsera da, bunebrivero. I baton, șeuzlebelia ro vigat adamias tavis tavshi arepova izdzala, ro darchenilipo ragatsa tvalsazvisi, kho, ragats tavis tavisupali magnatsilshi getakhvit, mara. Ეს ხო რაღაცნაირად მილიონობით ადამიანს ეხებოდა რა, ანუ რაღაცნაირად თქვენ ეხლა რასაც ლაპარაკობთ, თქვათ, იყო რომ დარჩა თუ ავსტები მაგას მიზეხდი რა, რაღაც 20-მდე ეკლესია დარჩაო თუ რაღაც მთელ ქვეყანაში 20-მდე სასულიერო 50 ეკლესია იყო და 70 სასულიერო პირი, როცა ესა კათოლიკოს პატრიარქი, ჩვენ კათოლიკოს პატრიარქმა ჩაიბარა ეკლესია 76 წელს. მითუმეტეს, აი წარმოვიდგინეთ, რომ წინა პერიოდში ანუ რა ხდებოდა, რომ ეს ხალხი ხო ფაქტობრივად გაქრა და მეორეც ერთი თანამშრომლობდა იმ სისტემასთან. კი. Amavet rost, i-a dat mie nebe, ha, tuhen roam, bopt, mec mahsos, mec tahlobit, mag, period ci vika, mag, mesi, ho, zastoi, israel, ho, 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 zastoi, zastoi. Ho, a iz periodi, ho, da sad sistema imdenat sastiki, agari, ho, ho, sagar, ho, sauda, pe ida, pe ida, pe ida, corupția, ho, auda, anu, halhi, ragat, snere, tiset, ho, rob, dar, ho, da, obic, ba, represie, bi, magram, simart list kmant, sakutari azrist kma, sađarot, mai carmo udgeneli, ho, a mi to mai interesuje, ho, ho, trend radgan, anu, ragat, snere, perspektivi, dan, vukuret, ho, sakutar, hal gaz, dobas, izde sakutar, ragat, aktivur, sleb, schorebaši, romelic, tajem, tohoj, mare, ulobe, sot, ho, zdat, ne stasi, šemdek, tavari, gire, bule, ba, anu, ai, როცა რელიგიაში რაღაცა ითვლება ბოროტებად და რაღაცა იქნება სიკეთეთ, ხო? აი ამ კუთხე, აი ამ პრიზმაში რო შევხედოთ იმ საზოგადოებას, საბჭოთა საზოგადოებას, შეიძლებოდა თუ არა იქ მთავარი ღირებულება თავისუფალი ყოფილიყო ადამიანი, ანუ რა ვიცი, თავის ცხოვრებაში ყოფილიყო თავისუფალი, მიეხედა საკუთარი ოჯახისთვის, აი ნუ Dai, როგორ აფასებთ თქვენ, რომ იქ რაღაც ადამიანი ნორმალურ მდგომარეობაში შეიძლებოდა ყოფილიყო? Პოლიტიკური თავისუფლება არ ექნებოდა რასაკვირველი და შეზღუდული იქნებოდა მისი თავისუფლება. Იმიტომ რომ როცა ადამიანი რამე სიტყვას იტყოდა, თქვა სწორს და ცოტა მყვახეს და ან რაღაცა კრიტიკულს, სკოლიდან ხო ინდოქტრინაცია ხდებოდა, ბატონო ალექსანდრე. Ანუ სკოლიდან, სკოლაში ინდოქტრინაცია ხდებოდა. Თავარი თვითონ სისტემა, როგორ პერიოდში იყვნენ ხალხი. Მე მაგალითად ვიყავი ამ გარემოში, საერთოდ არ ვიცოდი კომუნისტებს, მე სადაც ვიყავი, ყველა კომუნისტებს ლანძღავდი თავიდან. მესმის, მესმის, პარტიულებიც კი. Მოდი ახლა შევხედოთ ეს. Ეს არის უბრალოდ მატერიალისტური იდეოლოგია, რომელიც გამორიცხავს ღმერთის არსებობას, ხო ასეა? Anu, ragața სხვა ღირებულება ეკრთნობა და აი სხვა ღირებულება რა შეიძლება იყოს. Anu, მაგალითად აი იმ საზოგადოებაში, რომელშიც ფაქტობრივად იკრძალებოდა მსგავსის განსხვავებული აზრი, მოდი ასე ვთქვათ, რა მნიშვნელობაც არ აქვს რაში მდგომარეობს ეს, მაგრამ განსხვავებული აზრი. Როგორ წარმოგიდგენიათ, რომ რაღაცნაირად აი წარმოიდგინეთ, ეს ხო ბოროტებაა, რომ ბავშვები მოატყუო სკოლაში. Მერე ბოროტებაა, რომ ადამიანებს აიძულო შრომა. Ხო, სწორად მესმის თუ არ მესმის სწორად? აიძულო შრომა და ბოროტება ამას უყურო. Ხო, რას ამტკიცებთ, რომ საბჭო კავშირი ბოროტება იყო? გასაგებია, ბა. გასაგებია. Ხო, და აი ამ ბოროტების აზრი რაღაცაში ხომ მდგომარეობდა? Ანუ ჩვენ უნდა გავიაზროთ და რა არის ამ ბოროტების აზრი? Აი თავი მიზეზი რა იყო ამ ბოროტების? Აი თუ ჩვენ რელიგიურ ფილოსოფიურად შევხედავთ. Არა, რელიგიურ ფილოსოფია კაცო, ჩვენზე გადავით, ჩვენ თავზე გადავით. Აბა, ჩვენი წინაპრები ხო დაიხოცნენ და ანუ ვაიტერზე. Აი, მაგრამ რელიგიურ ფილოსოფიურ
ჭრელში არ თქვა რა არის ბოროტება? მითხარით ძალიან საინტერესო. ბოროტებას არ აქვს არსი. Ristuis ketdeba aravin arits, mitoro boroteba. Pas ai rasats Ruseti aketebs dres, kho shen karga tskhorob, me una movide gadagbugo, ga ige shens ro ari tskhoro. Morcha. Da amito akh borotebis arshi tu chavedit miwat satanoviltan da. Chven una davinakhot ro am borotebashits ki chven vakherkhvedit, khalkhi akherkhvda, rom darchenilikon darchenilikon ghirseul. Ai magalitat, ai nakhet mogtsemt eset magalits me. Magalitat, arsheleboda tsminda tserilis dabeshta. Agzaluli iqo, ro sakhareba biblia daebeshta vinmes sabchota kavshirshi. Agzaluli iqo. Magram naghet arsebobs tsxeturi khelnatserebi. Am vaqs ra, Georgi Mtatsmindeli, Ektime, esen teri khelnats tsimdi drebobs. Metsnierebi iqeben amis shesavlas. Da es sametsniero kuleva da iqeben amis gamotsemas. Იღებენ ცხეთ ხენაწერს, თავში დაურთავენ წინა სიტყვაობას, ბრნელს შუა საუკუნეებში, ხალხი იყო გიჟი გადარეული, ესე იგი მორწმუნე, რომელთაც ღმერთი წამ, განკაცებული რაღაცებს დაწერდნენ საშინელებებს და აი ნახეთ, ეხლა ნახეთ რა უწერიათ ამ და სახარება არის დაბეჭდილი თავიდან ბოლომდე. ამ კუთხით ისინი გამოსებდნენ სახარებებს და ეს იყო ჩვენთვის მორწმუნეების ყველაზე კარგი. ესე კეთდებოდა ძალიან ბევრი რამ. მერე ჩვენ დროს უკვე ბულგაკოვი შემოვიდა ხო მასერი მარგარიტა. შემოვიდა რაღაც სოლჟენიცინი შემოვიდა ეს ანტირუსული იქ ალექსანდრე სულხანიშვილი მე ძალიან პატარა ვიყავი ალექსანდრე სულხანიშვილი 16 წლის ვიყავი რო წავიკითხეთ ქაკუჩა ჩოლოყაშვილის ბრძოლაზე. და დავდიოდი დამალული რომ არ დავეჭირეთ. და ძალიან პატარა ვიყავი. ხო და ანუ ჩემ დროს ახლა იმის წინ რა ხდებოდა უარესი იყო რასაკვირველი მაგრამ შემოვიდა მე ქსეროქსი ამ ქსეროქსმა კიდევ რაღაცა შემოიტანა მე გლასნესი თუ რაღაცა ბაღარბაში ხო რა ეს ხალხი შეიძლება ინდივიდუალურ გმირობას ასე ეშმაკურად ახერხებდა თქვენ ახლა რაც დათქვით რომ წინ რაღაცას უთო მე ბიბლიას გამოსცემდა მაგრამ ანუ ეს ხო ინდივიდუალური გმირობა ინდივიდუალური გმირობა და შესაბამისად ნიშნავს რომ ეს ინდივიდუალური გმირობა რაღაცა ბოროტების საწინააღმდეგოდ კეთდება ხო საკვირველია ხო და ეს ბოროტება რაში მდგომარეობდა აი ბოროტება მდგომარეობა და იმაში რომ საბჭოთა კავშირით იყო ბოროტების იმპერია და მანქანა ანუ ტყუილს გასწავლიდნენ ხო არა მარტო ტყუილს კი არ გასწავლიდნენ არამედ ტყუილს კი არ გასწავლიდნენ გასწავლიდნენ ხალხს გასწავლიდნენ ადამიანის ჩააგვრას გასწავლიდნენ ადამიანის უუფლებობას რომ ადამიანი არაფერი არ იყო ადამიანი არაფერს არ წარმოადგენდა და მისი სიცოცხლეც არაფერს არ წარმოადგენდა მის საკუთრება ზუსტად მაგასთან მივდივარ ანუ არსებობს რაღაცა დამიწების საშუალებები რომელშიც გამოვლინდება ეს ბოროტება ხო ასე მე ასე ვუყურებ რომ ანუ ისე ზოგადად კი არ არის ბოროტება არა ხო შეგიქმნიდა და იმაში უნდა გეცხოვრა კი ბატონო ანუ სინამდვილეში მანქანა არ უნდა ყოლოდა ფული არ უნდა ქონოდა ანუ ნების თავისუფლება იყო ადამიანის შეზღუდული და მთავარი რა იყო აი ამ ყველაფერში იყო ძალადობა ხო ადამიანის თავისუფალ ნებაზე ხო სწორად გვესმის ხო ერთნაირად გვესმის აბა რა გვესმის რა ხო და თუ ეს გვესმის მეთქი აი ამას გულისხმობ რომ აი ჩვენ თუ გვინდა რომ ერთი არო რაღაცა უბრალოდ დრო გავიდეს რაღაც დაგვავიწყდეს მაგრამ აი თუ ჩვენ რაციონალური აზროვნებაზე პრეტენზია გვაქვს ჩვენ თუ ვიცით რომ იქით ბოროტება იყო რომელიც მდგომარეობდა ამაში რაც იყო ადამიანის თავისუფალი ნების შეზღუდვა ძალადობა მასზე მისთვის აკრძალვა იმ რაღაცეების რომელიც ადამიანის ბუნების ნაწილია ფუნდამენტური უფლებებია ფუნდამენტური უფლებაა რომ ადამიანს სიცოცხლის უფლება აქვს თავისუფლების უფლება აქვს განათლების მიღების უფლება აქვს ჯანმრთელობის დაცვის და ასე და აი ეს ყველა პუნქტი კონკრეტულ რაღაცაში გამოიხატებოდა იცი აკრძალვაში ამ რაღაც საკუთრების აკრძალვაში ვაჭრობის აი ძელეთს რო ახსენებს ეს ხო ადამიანების თავისუფალი გაცვლის წინააღმდეგ მიმართული ძალადობრივი ზომა კი мама ჩემს მაგას ჩხუბობდა რომ მე ზუსტად მაგას ვიპარავო ჩემ გაკეთებულს ვიპარავო მე რო თავისუფალ ქვეყანაში ვიყავ, გამოპარო არ დამჭირდა. და აი ხა მე რატო გეკითხებოდი, ჩვენ რო გამოსულიყავით ამ საზოგადოებიდან, რაღაცა გაცნობიერებულად ვწოდნო და რა იყო მთავარი ჩვენი მოწინააღმდეგე. მათ შორის 90-იან წლებს, ან თუნდაც დღეს, რასაც ჩვენ ვაკეთებ. ხო ამას შევადარებდით, რომ მაგალითად დღეს ჩვენ განსხვავებულად ვუყურებთ იმ რაღაცა კრიტერიუმებს, რომლითაც საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ აი ასე ვიყავით, მაგალითად. სიტყვაზე ვიძახი რა, დღეს საქართველოში და უზარმაზარი ქონება ისევ სახელმწიფოსია როგორც საბჭოთა კავშირის დროს იყო აი ქალაქებში გვაქვს მარტო რაღაც საკუთარი ბინები და რაღაც მიწები თორე დანარჩენი ქვეყანა ისევ არავისი არ არის ამ ქვეყანაში
ერთი ეგ მომენტი ვთქვა. მეორე მომენტი ну, არ ვიცი ეს რამდენად ისეთია, მაგრამ აი თქვა სასამართლოსთან დაკავშირებული სიტუაცია, რომელიც დღემდე ვერ მოვაგვარეთ, როგორც საზოგადოება, სწორი და არასწორის გარჩევის ინსტიტუტი ვერ შევძელით, რომ შეგვექმნა როგორც რაღაცნაირ თავისუფალ ხალხს საზოგადოებას, ხო? ანუ კიდე გზა გვაქვს გასავლელი, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ინსტიტუტები ზოგადად შევქმნათ იმისთვის, რომ სამართლიანი საზოგადოება მივიღოთ. ხო და იმას ვიძახი, რომ ან თუ ჩვენ მაშინ გააზრებული ქონამეთქი, მაშინ ხო მიზანმიმართულად შეგვეძლო გწოდნო და რა იყო ის რაღაცა ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ თუ მაგალითად როგორც ასე მოხსნით, ბოროტება შემცირდებოდა, ადამიანებს მეტი თავისუფლება გაუჩნდებოდა, ადამიანს მეტი ცხოვრებასთან გამკლავების შესაძლებლობა მიეცემოდა და ასე შემდეგ. და ამ ნაწილში მაინტერესებს სად არის ეკლესიის როლი. ეს ხო საზოგადოებრივი დისკუსიაა, მაგრამ ამ საზოგადოებრივ დისკუსიაში მონაწილეობენ ის ადამიანები, რომლებიც თქვენთან დადიან, თქვენთან ლაპარაკობენ სწორზე, არასწორზე, კარგზე, ცუდზე. Და მეორე უკვე თითქოს ეს ადამიანები, რომლებიც რაღაც არწმენაში არიან ჩამოყალიბებული, გამოდიან ქუჩაში, ერთმანეთს ელაპარაკებიან და წვეტენ იმ პრობლემებს, რომლებიც მათ ყოველდღურად აწუხებთ. Ანუ ეს კი არ არის, რომ ეკლესია ეუბნება, რომ ასე უნდა იყოს და ესენი მე ამას აკეთებენ, არა? ეკლესიაში ისინი რაღაც ღირებულებებზე ყალიბდებიან. Მე ამ ღირებულებებით მოძრაობენ ცხოვრებაში და აი ეს ღირებულებები გადმოაქვს საკუთარ რა ვიცი რეალობაში. სწორად მესმის ეს როლი ეკლესიის თუ არა? აი განსაკუთრებით კრიზისის შემდგომ პერიოდში. Მე შევეცდებით ჩამოვაყალიბო მეც სწორად გავიგე თუ არა. რაზეც მეც ძალიან ვფიქრობ მაგაზე და რა ვიცი ჩემი ქადაგებას თუ მოუსმეთ თუ არა და მენდეთ რომ ესე ვლაპარაკობ. Და მაქვს დამოკიდებულება ესეთი, რომ ადამიანი ეკლესიაში რასაც ისმენს და იღებს, ის უნდა გაიტანოს გარეთ. Ანუ ის მადლი, სიყვარული, სიხარული, პატიება, მოწყალება, დახმარება, გვერდში დგომა, სათნოებები, რომელიც ეკლესიაში. აი ჩვენ პრობლემა ქართველების არის იმაში, რომ ჩვენ დუალიზმი გვაქვს პიროვნული. რაღაც ეკლესიაში სხვანი ვართ, და გარეთ ვარ სხვანი. აი მე მაგალითად ვაკვირდები 30 წელია მხდები ვარ. ფარისევლობა. მე რა რო ფარისევლობა. მე ფარისევლები ვარ დაბარავარ. მაგრამ გეტყვით ერთი წუთი რა. მინდა რომ სწორედ ჩამოვაყალიბო. სერიოზულ თემაზე ვლაპარაკობ და ძალიან მიხარია რომ თქვა ესეთი კუთხე წავიდა ჩვენი ლაპარაკი. ნახეთ როგორი რაღაცაა რა. 30 წელი ვარ მხდელი ვარ და აი შეიძლება ერთ ხელზე ჩამოვთვალო აღსარების დროს ნათქვამი სამუშაოზე დანაშაულის ჩამდენი ინანიებდეს თავის წოდოს. ხდებით რას ვამბო? აი უფროს მოუტეხებული. ვიღაცა არ დავაწინაურე, გავაკეთე. აი ვიძალადე და ორი სართული კიდევ დავაშენე. ნახეთ თბილისში, ესე ყველა მრევლი არის სახლებს რო აშენებ. ყველაზე ძალადობრივი ქალაქია, რას გავს ჩვენი ქალაქი, ხო? რას ამსგავსებენ. აი ეს აშენებენ, აშენებენ ტროტუარზე გადმოდიან, გადადიან, სახლები ასე აქვთ გადმოწეული, რომ გაივლი არა, აი მოძალადია რა. და თან ესენი ყველა ჩვენი მეგობრები, ახლობლები არიან. გორბულს აშენებს, რომელმაც მთელი კანალიზაცია შეიძლება გადაკეტოს და პრობლემა არ აქვს, რომ ნახევარ უბანს მეორე წყალი ცუდად მიეწოდება. ის დაგიჯდება სუფრაზე და ერთად ვართ. ამას გეუბნებით, რომ აი ესეთი რაღაცები, ან ქთამი მივეცი, იცი? ჩავაწყე და რაღაცა გავაკეთე. გავაკეთებინ. ეს ხო ცოდვაა ძალიან დიდი. ესე იგი, იმის თქმა მინდა მე, რომ არ აი აღმოსავლეთ საქრისტიანოში, მართლმადიდებლობაში და საერთოდ აღმოსავლეთში ეს რაღაცნაირად ცოდვათ არ ითვლება. Ну, в любом случае ხალხი ამას ვერ აღიქვებს თავის. აი თქვა პროტესტანტულ სამყაროში, აი ეს ინდუსტრიალიზაცია როცა მოხდა, მოხდა მე-16 საუკუნეში უფრო. მე-19. არა, არა, თავიდან ინდუსტრიალიზაცია მე-19. აი გასაგებია, მაგრამ ლუთერის იმით პროტესტანტული მოდელი. პროტესტანტულ მოდელმა შეიტანა ეს, ნახეთ რა შეიტანა პროტესტანტულმა, რომ პროტესტანტიზმმა თქვა უარი დიდხანს ლოცვებზე, ასკეტიზმზე თქვა უარი, მარხვებზე თქვა უარი, თქვა აღსარებაზე უარი, ნუ მთელთან აღსარებაზე, ბევრ იმ სახურებებზე, ბერობაზე თქვა უარი, მონაზნობაზე, მონასტრებზე თქვა უარი და ნაციონალიზაცია მოხდა მიწების, ხო?
და ამებზე ყველაფერზე უარი თქვა და აი სათნოების მაჩვენებელი შენი, აი ქრისტიანი ხარ თუ არა ხარ, აი ქრისტიანი. ვლინდებოდა როგორი ხარ შენ შენ საქმეში, შენ პროფესიაში. Ai ღმერთი შეული თუ ხარ შენ, შენ პროფესიაში იქნები ძალიან ძლიერ და მისთვის ცოდვა იქნებოდა რომ ცუდად გააკეთებდა თქვა მეწაღე ფეხსაცმელს, ან ცუდ რემონტს გაუკეთებდა, ან ვერმეერი ცოტა ხალტურას დახატავდა და რაღაცა ცუდ შენობას ააშენებდა. Და ამას ინანიებდნენ ისინი და იმიტომაც მოხდა იქ თქვა ეს ინდუსტრიალური წარმატება. Pentru că ყველა ადამიანმა გაიაზრა რომ ცოდვა მარტო იქ არ არის ეკლესიაში, ესე ვერ ვილოცე, დავიძინე ისე, დედა გავაბრაზე, მარხვის დროს მაწონი შევჭამ. Არა, ცოდვა ის არის რომ შენ ადრე წამოხედი სამსახურიდან და დააღალატე რამოდენიმე ხალხი იქ და მოკლედ ხო ხდებით. Მოკლედ შენ იქ სადაც შენ ხარ და რასაც შენ აკეთებ, თუ იქ ცუდად აკეთებ, ეს არის უკვე ცოდვა. Ეს ჩვენ ეკლესიაში ხო არ არის? Არ არის, ჩვენ ეკლესიაში კი არ არის. ანუ ღირებულებების გადაცემაში ხალხში არ არის, ხალხში მე ეს ის თქმა და ეკლესიაშიც ნაკლებას ეკცევა. Ეს ხო შეგვიძლია ჩვენ საუხსნოთ რა პრობლემაა, როგორც ვთქვათ, ანუ როგორც ღირებულება, როგორც პროტესტანტებმა თავის დროზე აუხსნეს. Მე უხსნით. Არა, იქ სხვა რამე მოხდა, იქ დოქტრინალურად მოხდა, რომ ესენი არ გინდათ. Ჩვენთან არ არის ესე, რომ იცი რა არის, მართვა არ გინდა, ლოცვა არ გინდა, მონასტერი არ გინდა, ასკეტური. Ხო, ეს პატიოსნებას ხო ვერ გამორიცხავს, რაც არ უნდა თქვა დოქტრინალური რაღაცა. Იმ არა დოქტრინალურად, იცი რა, აქცენტი. ადამიანი არ მოატყუო მონასტერია. Არა, მოტყუებას გეტყვის. Არა, მოტყუება არ არის, მოტყუება არ არის, როცა მაგალითად შენს თანამშრომელს არ ვიცი რაღაცა დააღალატებ თუ რაღაცა, ანუ ეს ხო მოტყუებაა თქვენ არის. მოტყუება, ანუ 1000 რაღაცა ზოგი, ზოგი ტყუილია, ზოგი ღალატია, ზოგი ცილისწამებაა, ზოგი დასმენაა, რა ვიცი, 1000 ფორმაა ახლა ამის. რა მაგას რამე შეიძლება, უბრალოდ აქცენტი არის გადატანილი მეთქი. Ну ეს ესე ჩამოვაგდა. მე იცი რას ვლაპარაკობ, რა გვინდა არის ერთი და რა არის არის მეორე. Მე ხა ჯერ ვლაპარაკობ იმას, რაც არის. კი ბატონო. რეალურად ესეა და რამდენიც არ ვლაპარაკობ მე ამაზე, ხო? აღსარებაში არ გამრავლებულა ის, რომ რაღაცა ვიღაცა მეტი გადაახტევინა, ან რაღაც ძვირად გაყიდა, არასდროს არ უთქვი არ არის. აი მაგალითად უბრალოდ გითხოთ, კაი, ოდნავი ლირიული გადახვევა რო გავაკეთე. აი არ ლირიული გადახვევა ხომ მქონდა. ლირიული გადახვევა რო გავაკეთე. აი მაგალითად თქვენთან თუ მოდადიან ადამიანები, აი ბიუროკრატები, რომლებიც ინანიებენ, რომ აი რაც უდათ ექცევიან ადამიანებს. აი ეს არავი ხო? აი მაგას ვიძახი. აი მაგას ვიძახი. ისვიათა თუ ვინმე თქვა რომ ღირსი იყო და არ დავაწინაურე. ერთი იყო, ერთი. ოღონდ კომუნისტი მინისტრი არ დავასახელებს ახალდა გვარს, ასაგურელია, სიკტილის წინ მითხრა. და ეს იყო ჩემთვის აი ცი როგორი ძალიან მაგარი ახსარება და ეზიარა და დარწმუნებული ვარ რომ სასუფეველში ეს კაც მინისტრი იყო, აი კომუნ разгар, ხო იცი რა ეს გლასნოსი და რაღაცა რო იყო კი არა, ზასტო, აი разгари რო იყო და აი მან სიკტილის წინ მითხრა რომ იცი რას უნანოო ყველაზე მაგრაო რომ აი შემეძლო ერთი ღილაკისთვის დამეჭირაო და იმის საქმე იქნებოდა თელი ცხოვრება ესე იგი აბესპიჩენი რო არის წარმატებული ნუ ხო უზრუნველყოფილი იქნებოდა მთელი ცხოვრება და არ გავაკეთე, არ გამიკეთებია ხოლმე. და მაგრა უნანობ მაგას და ისეთი კარგი ქრისტიანული აზრია იქ. რამდენს შეგვიძლია ჩვენ, ახლა შეიძლება ახლა ღილაკი არა გვაქვს და რაღაცა. მაგრამ ისეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ იმისთვის ძალიან დიცნიშნავდეს და არ გავიკეთებია რაღაც 1000 მიზეზის გამო. და მართლა ეს რო დაიჭირა თავის თავში ამ კაცმა, იყო მართლა ღირსეული. ალბათ ბევრი ჰქონდა გაკეთებული ნამდვილად. ხო და აი არ არის ეგეთი ახსარებები ჩვენთან. არ არის ესეთი ახსარებები, აი საყოფაცხოვრებო ახსარებები, სამსახურებრივი ახსარებები არ არის. საყოფაცხოვრ აი ელემენტარულად უფრო მეტიც ეხა თანამედროვე ღვთისმეტყველები ამბობენ, რომ ახსარებებში უნდა გაჩნდეს ახალი ცოდვები რა. მაგალითად მესიჯებს უგზავნი იმდენს, რომ ადამიანს ღვლი რა. არა მართლა ეხლა აი ფრესკო თუ რაღაცა მაქთინი თუ რაღაცა რო არის,
იმის უпросმა აღსარებებში უნდა თქვას, რომ ვაწუხებ ნახევარ საქართველოს თავისი კიტრის 1 კილოგრამი რაღის ყოველდღე 9 ჯერ მახსენებს რა. იმას აქ ბოლოში რაღაცა no message ქვია, რა იქნება ნომერია, შენ არ არის შევედით, გამოვედით, მაინც აღარ იმას შეცვლია და ისევ გიგზავნია. ხო და ანუ ან შეწუხე მესიჯების შეწუხება, ესეც ხო ცოდვა, დროს ართმე ნერვიულობ ბრაზდები, შეიძლება მანქანის არების დროს რაღაცა მოგივიდეს, ელოდებოდი ვილმესგან და ამ დროს შეხედო. მოკლედ ძალიან თანამედროვე ცოდვებით ჩდება, მაგრამ აი ეს კარგი იქნება თუ რასაკვირველია ეს კარგი პროტესტატული გამოცდილება. Და თქვენ როგორ უყურებთ მაგას მართლა იმასე დამოკიდებულებას ქრისტიანის, ანუ ქრისტიანი რას ნიშნავს, რომ რაღაცა თვალსაზრისით უნდა შეეცადო, რომ რაღაც შენთვის იდეალია რაღაც ქრისტე და შეეცადო, რომ რაღაც ანუ ჯერ შენთვის იყო კარგი, შენი ოჯახისთვის იყო კარგი, მერე შენი რაღაცა სოფლისთვის იყო კარგი და ასე შემდეგ. ანუ შენი ქმედებები რაღაცა უნივერსალურად შეეცადო, რომ კარგი იყოს ბევრი ჯგუფისთვის, ადამიანების რა. და ეს ხო პირველ რიგში გამოიხატება საკუთარი თავით, ანუ სხვა ადამიანს შენ ვერ შეცვლი, საკუთარი თავი შეგიძლია მხოლოდ შეცვალო. ანუ შეგიძლია, რომ უკეთესი გახდე, უკეთესად იმუშაო, უფრო წესიერი იყო, რაღაც პატიოსანი იყო, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, წარმატებას ასე მიაღწია. და აი ამ სიტუაციაში, როდესაც ვთქვათ, აი ეს მორალი უნდა გადაგვქონდეს ეკლესიიდან საერო ცხოვრებაში, არის რაღაცა საკითხები, რომლებიც აი მართლა იმსახურებს ჩემი აზრით რაღაცნაირ მორალურ შეფასებას რა. არ შეიძლება ცოტა ჩქარობ, მაგრამ ნუ მაინც შეიძლება შემოვიტანოთ ეს თემა და დავფიქრდეთ ამაზე. აი მაგალითად, აი მე ხო ვარ პოლიტიკოსი რა. პოლიტიკოსი ვარ, რაღაც რა თქმა უნდა ჩემი პრიორიტეტები მაქვს, რომ რაღაცა თემაზე უფრო მეტი ენერგია გვაქვს დახარჯული, რაღაც თემაზე ნაკლები შეიძლება ზოგადად სწორი არასწორი ესე ჩამოთვალო, მაგრამ რაღაც პირდაპირ გეხება რა. მაგალითად, ხა ჩემთვის რაღაც განათლება უფრო, ბავშვების განათლება უფრო ესეთი ღირებული ამბავია, ვიდრე თქვა არ ვიცი მონეტარული პოლიტიკა. მე მესმის, რომ რაღაცა ფულის გაფუჭებით ან ინფლაციით უფრო შეიძლება მეტი ზიანი მოუტანო საზოგადოებას რა, ისევ იმ ბავშვებს და ყველაფერი, მაგრამ იმის გამო, რომ შეიძლება მე ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილება აქა მაქვს და ნანახი მაქვს რა. ნუ მეპურემ გამოაცხოს ბურე. ხო, ნანახი მაქვს, აი ჩემთვის სუბიექტურად ეს უფრო რაღაც თვალსაზრისით ღირებულია. ხო, აი ესეთი თემა არის ბიბლიური თავისუფლების თემა რა, რომელიც ეხება, აუ, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც იძულებით მიყავთ ჯარში. ხო და ეს იძულებით მიყავთ ჯარში, ანუ როგორ თემა, ეს ქვედი შექმნილი ორგანიზაცია რო არის, თუ ეკლესია, თუ რას ეძახით ამას? რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის რელიგიური ორგანიზაცია, რელიგიური ორგანიზაცია. ეს ეკლესია, ნუ რელიგიური, რომელიც არის საქართველოს კანონმდებლობით, ანუ კეისრის კანონმდებლობით გაკეთებული. თქვენთან არაფერი კავშირი არ აქვს. ანუ რელიგიასთან, ეკლესიასთან საერთოდ არაფერი კავშირი არ აქვს. ეს არის ქართული კანონმდებლობის მიხედვით შექმნილი ორგანიზაცია. ამ ორგანიზაციის ამ მიზანი იუდეველებს არ არის. რა თქმა უნდა, არა. ხო და ამ ორგანიზაციის მიზანი არის, რომ აი ის ჩემ მე ბოროტებას დავუძახებ რა. ის ბოროტება, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არის, რამენაირად გამოასწორებს. ამ ბოროტების შედეგი რა არის, ხო, რომ ძალადობა და მსხვერპლი. და ეს ხალხი არის მსხვერპლი. ანუ ვიღაც ადამიანები დავათავრებინეთ ცოტა ხანი. ხო, დავაზუსტოთ მეთქი, ვიზე ლაპარაკობთ რა. ადამიანები ბავშვები რო ვიყავთ ჯარში, ამაზე ლაპარაკობთ. 27 წლის ასაკამდე ბიჭები ვიყავთ ჯარში. მიყავთ კი არა, იძულებით მიყავთ რაღაცა სამუშაოზე. ხო და ეს რაღაცა წესი ჩვენ გადმოგყვა საბჭოთა კავშირით. აი რადგან ჩვენ ვლაპარაკობთ, აი მაგ პერიოდიდან გადმოგყვა. მაგ პერიოდიდან, იმიტომ რომ რაღაც ჩვენი რაღაცა მამები და მამების მამები, აგერ დღეს 9 მაისია, რაღაც გადაცემის ჩაწერის მომენტში და 300,000 კაცი მოკვდა ომში. მერე ავანეთში ვიუზოდით, ხო? მე მოცოთ, ვინც დაიღო პაიქ და მათო ჯარი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხო, ეს სხვა თემაა, მაგრამ ანუ ჩვენ რო აქ რაღაცნაირად აი ესე მივიღეთ და როგორც აი ავღანეთში წავედით და როგორც საბჭოთა ჯარში დადიოდნენ ჩვენი რაღაცა იდეაში მეც მომიწევდა და ალბათ თქვენც მოგიწევდათ იმ პერიოდში. მე მაგა თავისუფლა. კი ბატონო, ჩემზე პროკურატურამ საქმე აღწრა, მაგრამ არა უშავს ხო და მოკლედ აი ეს პრობლემა, რომელიც საბჭოთა კავშირიდან მოყვება, რომელიც მაშინ ჩვენ არ შეგვეძლო მაგის არანაირი საშუალება არ ქონდა დამოუკიდებლობის არქონის გამო, რომ ამ პრობლემისთვის ხანდახან შეგვეხედა. მაგრამ მას მერე რაც დამოუკიდებლობა მივიღეთ რაღაც თვალსაზრისით, ხო? ჩვენ ხო უნდა ვთქვათ აი რაღაცნაირად რა არის სწორი და რა არის არასწორი. და აი ეს იდეა, აი ამ თვალსაზრისით მე რომ მეგონა, რომ მაგალითად მე რომ ფიქრობდი, რომ თავარი მოკავშირე ამ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო ქრისტიანული ეკლესია და ის ადამიანები, ვინც თავის რწმენით ქრისტიანები არიან,
უცბად აღმოჩნდა რომ თავი პრობლემაა. ხო და აი ისეთი კოგნიტიური დისონანსი შეიძლება დაგემართოს ადამიანს, რომ სად ქრისტიანობა და სად ასეთი დამოკიდებულება. სად დაიწყოთ სწორი და არასწორით, ხო? Mere story dar story is mere şeguli otkhat pragmatuli ara pragmatuli. Khoda sabolo jamshi şeguli mevidet ragatsa daskunamde. Story dar story tsvasazist me ver tsarmomidgenia ro vinme kristianma chatvalos ro sva adamianis valia mistvis tavi moiklas. Anu mistvis sitsotskhle gatsiros. Da amas kristiani realurat ese pikrobdes. Me ver tsarmomidgenia da kho ar meshleba. Схвана ира тхо ар арис синадурис ситуация ра. Ме хо ар ари исети, რომელიც მე არ ვიცი. Сех, ბავშვობაში ალბათ, ბებია გარდაიცვალა და კომუნისტების დროს. ყველა ვინც არის მონათრული. ხო, ნათლად. მოინათლა ქრისტეში და მსხვერპლის გაღებაში, რომ შენც თანაჯვარცმული ხარ ქრისტესთან. ყველა ადამიანი ბუნებითად თუ ინეთლები. Ხო, ეს ნათლობა ხო არ არის ფორმალური. ამ ნათლობის შინაარსი არის, რომ ეგ ჩემო პრობლემა შეიძლება ჩადდეს, მაშინ მე პატარა ბავშვია. გასაგებია, მაგრამ თქვენ როცა გაიზარდეთ, მე უნდა გაიაზროთ, თქვათ კი. Тут стило про гаязро. Ხო, გაიაზროთ, თქვათ კი, მეც ბავშვობაში მომნათლე საგერ ქაშვეჩი. Მაგრამ რო გავიზარდე, მე გავიგერაშია, დავეთანხმე და გავყე. აი, ვცდილო. ხო, კი ბატონო, მაგრამ რო იძახით აი მსხვერპლი გავიღო, არ გავიღო, ხო და თუ მონათრული ხარ და შენ სერიოზულად ფიქრობ ამაზე, რა საკვირველია, აღიარებ რას. აი მე ჯვარი მკიდია, თქვენც ნუ ქრისტიანებს კიდია, კიდია ჯვარი. ხო, არ კიდია. ეკლესიური არ ვარ. ხო, გასაგებია. ხო, შეიძლება ეკლესიური არიყო, მაგრამ ქრისტეს იქცამდეს და ჯვარი გეკიდოს. ნუ რამდენი შეიძლება არ კიდია, არ კიდია. მაგრამ მონათრული რა ხარ? ნუ თქვენ არა, მაგრამ ვინცა, ვისაც კიდია და ვინც აღიარებს, ის აღიარებს ამ ნათლობაში თავის შინაარს, ნათლობაში. როშ თაიფლება ადამიანი წყალში და ამოდის იქიდან კუტება ძველი კაცი, ანუ ადამიანისეული ცოდვის კაცი და იქ ქრისტეს ბეჭედით, სულისმიერი წმინდის ბეჭედით ხდება იბადება ახალი კაცი. ნათლობა სპირიტუალი ხო გინახავთ სახურება? ბავშვებს როელ ნათლობა? ნათბავშვებს როელ? იქ არის ბავში რახან ვერ ლაპარაკობს. ამიტომ ნათლიები ამობენ რაღაც ღდელი ეკითხება და ისინი პასუხობენ. ხო. და ეს ის თავისას კი არ პასუხობს, ის პასუხობს ბავშვის მაგივრად. ანუ იქ არის ესე განეშორები სატანას და შეუდგები ქრისტეს. განეშორები სატანას და აი მერე უკვე ბავშვზე ეს მადლი რომელიც მიიღე. და აი რა არის განეშორები სატანას და მიიღე შეუდგები ქრისტეს. დაითესება ეს თესლი კეთილი, სამხრთო თესლი კეთილი, მეორე ჩობის კეთილი ციკეთე და რო გაიზდება ის, ეს უნდა გააღვიოს. ანუ ის სიტყვები გაამართლოს, შეუდგები ქრისტესა, შედგომილ ხარ და უნდა შეუდგე ქრისტეს. ეხა იქ პოლიტიკაში წახვა, სურვას დაიწყებ, სპორტსმენი გახდები თუ რაც გინდა გააკეთე ბოროტების გარდა. ეს პროფესია უკვე და ნუ როგორც ის პარ პროფესია ჯანმრთელი უნდა იყოს, ეხა პროფესია დღეს ყველაფერი. ამიტომ რას ვამბობ, იცით თქვენ რომ იძახთ აი შეწირვა თვით შეწირვა. რასაკვირველია ქრისტიანობა არის, მე ვარ ჯმა, ისე ქრისტე ჩემთვისაა ჯვარცმული, იძახის პავლე მოციქული და ჩვენ ყველანი ვართ ქრისტესთვის ჯვარცმულები. ხო, მერე? ა მსხვერპლია ეს. კარგი, მერე იმასთან რა შუაში მე რაც გეკითხებით. აი მაგალითად, ხო, თქვით რომ მსხვერპლი რატო უნდა იყოსო ვიღაცა ჯარისკაციო? ხო, რატო უნდა იყოს თქვენი მსხვერპლი ჩემი შვილი? ჩემი მსხვერპლი რატო უნდა იყოს? აი რა ვიცი ხო, მე მაგას გეკითხებით. ჩემი მსხვერპლი კი არ უნდა იყოს, ქრისტესი უნდა იყოს. არა, ქრისტე რა შუაში? ქრისტიანი გახდა. ქრისტე რა შუაში? მე ლაპარაკობ ადამიანებზე, ჯარზე რო გეკითხებოდი. მე ჯარზე კი, მაგრამ გადახვედით თქვენ ქრისტიანულზე და იმიტომ გამოკეთეთ ჯარი. შეიძლება რამე აგვერია, ანუ მაშინ ანუ შეიძლება მე რამე შემეშალა. ან ამერია. ხო, ესე უნდა ვთქვა მაშინ რომ ჯარში რომ მიყავთ, რატო უნდა წაიყვანონ ჯარში? არა, უბრალოდ ეგ სწორია თუ არასწორია? ჯარში წაიყვანონ თუ არა? არა, ჯარში იძულებით წაყვან ადამიანებს. ხო, ჯარში იძულებით წაყვან ადამიანებს, სწორია თუ არა? ეს უნდა გადაწყვიტოს სახელმწიფო. მე მაგას ვკითხულობ ზუსტად. მე მეცით რა არის? მე მაინტერესებს. აი წერან ჩვენ რო ვლაპარაკობ. თქვენ გამოკვლეული ხა ვთქვათ. ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში არის თუ არა იძულებით წაყვანა? კი, როგორ არა გამოკვლეულის მეტი რა გვაქვს? ხო, და ისრაელში არის თუ არ არის? და თქმა უნდა იქ სხვადასხვანაირად არის სოციალური. ხო, როგორ არის? ხო, არის სხვადასხვანაირად. ანუ დემოკრატიული ქვეყანა შეიძლება იყოს, ევროპული სტანდარტების ქვეყანა იყოს. არა, მე მაგაზე არ მივდივარ. და იძულებით არის. მამა ალექსანდრე, მე საერთოდ არ მივდივარ ევროპაში ასე. არა, გამოცდილება ხო უნდა გავა. არა, არა, ეგ რა შუაშია, კაცო. ჩვენ ბიბლია გვაქვს. ჩვენ ბიბლია გვაქვს. არა, ბიბლიას გავა. საკმარისი ცოდნა შეგვიძლია ამბობი. ბიბლიიდან გადაუხვიეთ ჩვენ. არა, არა, ბიბლიასთან მინდა. მე იქ მინდა. ბიბლიაში უარესებს ნახავ. არა, რა მნიშვნელობა აქვს? ეს კონკრეტული ამბავი მაინტერესებს. არა, რაც არ რა გადავშალოთ, არ არის პრობლემა. იქ გვაქვს დიდი ბიბლიები გვაქვს, მოგეთანხმებით. დიდი ბიბლია. ეხლა კი პატარა არ უნდა იყოს ბიბლია. არა, დიდი უნდა იყოს.
Chiar ai mai interesat, dar ai egnatul ei, chiar cu etchenul egreuț amicuanet ro, ai mășchi rogorariu, Israel șiuda. Ce chiar Israel jar la vara gat, ce la vara gat să cartelos. Chiar ai etchenul la vara gat să cartelos. Ce izlebat? Israelis magalitis moqoda judaizmishi shesulag gnieldeba imtesara Sfâcă cu atunci gămot stileba. Anu, mereu găcit chiar. Realul ad mor. Ai văzut? Cine au iubit magali? Mereu iubit cu ei eclesiism reuli. Da, modiude cu ei tân. Cu istu răuți moralist să kithavat. Storia da, răstoria sambaș. Eseti azrobrivi experimente. Ho, cu ei răgat nai uplebar. Chavat arot da. Răuți vipicrot cu ei. Ara statisticuri albatoba nu hot. NATO scuze că ne vizum răvle să vă șirogorare. Ansa dragă, Europa șirogorare. Are mai ce ai zis-o în gada uți tot? Ce ai în context și ce ai în realuri? Cu dobi în acar test cu ei. Mi-a dat mie nivor. Ar cu ei nici nu știu, s-a cartul în gada uți tot, scu? Da, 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 na tavila paragot. Rari istorie da rastori. Tu ce ho gaukt pretenzia ro adamiane bi tu ce intan eclesia si salem beust aici gana de tulap paraget sa putreba ikne boda si sa tuli supleba ikne boda asesem de es ho masla ce gana tu ce intu itro kuchashi argamu aktoda. Modi kuchashi gama uitan ot izgire bule virat eclesia si. Aha mart mai debeli cristiani roi hot. Tu ce dam ragata casa bere eclesias ragata bibliur tavi supleba ragata dai sunt de absurdul isahelis, mcone religiul organizației, s-a șecnit, holotimitorul, baușebi, da, gexnat. Mama Alexandre, bolot sneba, atins snebida, bolot rumeram denia. Mitra, da, ali. Promeli. Magalte, ai aracilistamo, aracilistamo, meram denia? Ho, meșui de atunci. Merui atunci. Ai magalte, gasaberi eclesia, ho, arasul de sarconia. Arat, cu ei, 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 cu Anu, imaz geune, tu martmai deble, bidan, gawa, adamiani, an tu arikneba, racunda izdaier cosmetici, magaz geune, bidan. Ce gezi, lote, ese zdaier cotisic. Ai, rauc, kine damar pit. Argar kmeut. Ubralot, imaz geune, bidan. Schoarem ez gegit hebi. A, gawi gemara, tu ar gawa. Ese rașoșie. Im șoșie, ro. Ce îndauer cu Bibliul tău? Ii bate unor. Ați gândit să dai cuțit vet? Nici te lobară. Tu gândiți? Ese să dai cuțit vet? Nici te lobară. Ai mai dat dau bilet cu cost? Mi-cu e bietro. Es automatul atarisul mart mai debelu biciere araha. Es. Ai arvar nu var. Hoda. Magaz geune bine. Dar am mai interesat. Ai pe rogor ucure. Nimic ucure bine. Ce am amacat pe piet ca să te. Tu ar mi-mi și da, ar mă la pare. Are la slavă, ur ar gala pare că ai de ești țat la vida. Ki, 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 mara, da, am ta. Ese ghi, cu e tu, martma di de bedist. Eclesiist, teori, araha. Ese imas nici nu s-ro. Sa, martma di de bulul, sa i dumlu ebe, și mire, bis monacile, bis upleba, araha. E grașuoși. E bine, ok, e tu, e grașuoși, ce tam, ce bodi și le-ai. Mațale, ce să-i grașuoși.
რასია საქმე? Იმიტომ რომ თქვენ ახალგაზრდებს აერთიანებთ თქვენ ამ ბიბლიური თავისუფლების თუ რა ქვია მასში რელიგიურ ორგანიზაციაში მათ აძლევთ რაღაცა წოდებებს ფსევდოეპისკოპოსი თუ მღვდელი, იმიტომ რომ განთავისუფლდნენ ჯარიდან და ეს ავტომატურად მათ აყანებს ეკლესიის გარეთ. Ეს ავტომატურად რას ნიშნავს, იცით? ჯვარი წერია და ვინმე რომ გარდაიცვალა და გარდაიცვალა არაერთი ბავშვი ახალგაზრდა, რომელსაც უკვე წესი საგება დადგა პრობლემა. მისი ოჯახის წევრები გაგიჟდნენ, გააღიზიანდნენ, ტყუიდან გადავიდნენ, თუ ესეთი რამე რო ფიქსოდნოდა, როგორ გავაკეთებდით ამასა და ბავშვები მერე დიდის დაჭირდა, დაჭირდა კათალიკოს პატრიარქის სპეციალური კურთხევა. Ragața გამოსავლები მოუნახე და მაინც აუგეს წესი, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო იმ ბავშვების ბრალი არ არის, ეს არის თქვენი ბრალი. Აი, მოდი მივიდეთ მაგალე. Ეს მორჩით? Არა, მორჩი ამ საკითხში რა მნიშვნელობა აქვს? Ის მნიშვნელობა აქვს, რომ ბავშვები უარყოფენ ქრისტეს მართლმადიდებლობას, მერე მიდიან უბედურება ემთხევათ და ჩვენ ცოდვილობამდე, სადამ ჩვენ ცოდვილობამდე მოვალთ და ჩვენს დანაშაულამდე, მოდი გავარჩიოთ ეს საკითხი, რამაც ეს ცოდვა გამოიწვია. თქვენ როგორ ვწანებთ? Rațo domața, tu ai nitrit, ești laro, ești la izulebit, mihau, te-ai zbavșebi, te-ai sahimțip. Sahimțip, vom rața runa, co doa gamoicu jos. Adamian Maruna ugalot, ăsta ui se eclesias. Ager, asiata si moța mea, disare, irakuia, hidi. Da, hadze, da, bice, pehi, met problema. Samo da, ti budeli rodar, ce sabi, tocmai și cahso, ce am la paracot. Ai mai interesant, la moment și ea, eclesista, სახელმწიფოს, ანუ ეკლესიის საქმე ის რაც სახელმწიფოში ხდება. Აი მაგალითად, როდესაც საბჭოთა კავშირი იყო, თქვენ ვერ გაუწიეთ მაგას წინააღმდეგობა, თქვენს მიერ რაღაცნაირად მომზადებულმა ხალხმა ვერ გაუწია მას წინააღმდეგობა. Ეხლა რო იგივე მოხდეს, აი ან ჩვენ რო ჩინეთში ვცხოვრობდეთ და ტოტალიტარული, რეპრესიული რაღაც ისეთი რეჟიმის ქვეშ ვცხოვრობდეთ. Ну თუ ეკლესიის საქმე არ იქნებოდა კარგის და სწორის გარჩევა, რომ აი ამ სახელმწიფოს, აი ხა თქვენ როგორც ამბობთ, რომ ისო სახელმწიფოს საქმეაო. აი რა მომენტში ხდება ეკლესიის საქმე ის, რაც შეიძლება მერე თელსვის მრევლს ერთიანობაში დაემუქროს. შეიძლება ვთქვა? Კი, რა თქმა უნდა. Ესე იგი, როგორია, იცით, წესით ესეა, რომ სახელმწიფო არ ეხება რელიგიურ საკითხებში, რელიგია არ ეხება, ეკლესია არ ეხება სახელმწიფოს. მაგრამ ეს არის სამართლიანობა. მაგრამ კიდევ ასეთ შემთხვევებში არის კიდევ ასიმეტრიული სამართალი, ხო? Როცა ჩვენც არ უნდა ჩავერიოთ სახელმწიფო საქმეებში, მაგრამ გამოდის რომ ვერევით, იმიტომ რომ არჩევნებში ვიღებ მონაწილეობას. Მე თუ არჩევნებში მონაწილეობას ვიღებ და ხმას ვაძლევ, ესე იგი უკვე რაღაც პოლიტიკური ნაწილი უნდა ვიცო და ვის მივცე ხმა, იმიტომ რომ ჩემი პასუხისგებლობის არის ეს. Ამიტომ რაღაც ზედაპირულად მაინც და სად უნდა ჩაერიოს, ჩემის აზრით, სად უნდა ჩაერიოს ეკლესია სახელმწიფო საქმეებში. Აი ჩემის აზრით, როცა არის წითელი ხაზი, რომ წითელი ხაზი რა არის? Აი წითელი ხაზი არის გიტლერი, წითელი ხაზი არის მიშა სააკაშვილი. Აი ეს არის წითელი. სტალინი არ არის წითელი ხაზი? კი, სტალინიც იყო წითელი ხაზი, აბა. Ერე სტალინის დროს თქვენ ეკლესიის ისტორია შესწავლილი გაქვთ, რა ხდებოდა? Რამდენი ხო და როგორი იატაქქვეშა ის მონასტრები იყო, რამდენი ადამიანები იყვნენ გულაგებში და არ გატეხილან და მსახურობდნენ მაინც და წირვებს აღასრულებდნენ. Არც ერთი წირვა არ შეჩერებულა. Მაინც იმ 50-ვე ეკლესიაში წირვა ლოცვა. Ეცა მე მაგრამ ის თვითმამინდა. Არსებობს სახელმწიფოს რაღაცა წითელი ხაზი, სადაც უკვე ის არაადამიანურ მანქანას ჩართავს, რომლითაც უკვე აჩანაგებს. აი ეს არაადამიანურობის კრიტერიუმი მინდა. არაადამიანურობის კრიტერიუმი. არაადამიანურობის კრიტერიუმი არის მაშინ, როცა ადამიანი არაფერს არ წარმოადგენს სახელმწიფოში. აი მაგალითად, ჩინური თქვათ რელიგიით ადამიანის არის ბეწვი ვირის კუძზე. ადამიანის ფასი არის ბეწვი ვირის კუძზე. იმიტომ სამყაროა ესეთი, რომ ადამიანი არაფერი არ არის. აი ქრისტიანობით დღეს რო ღირსება და ღირსებაზე რო ლაპარაკობთ თქვენც და მთელი ევროპაც და ჩვენც ყველანი ლაპარაკობთ, იმიტომ ლაპარაკობთ ამ ღირსებაზე, რომ ეს ღირსება მოგვანიჭა ქრისტემ, რომ ქრისტემ თქვა, რომ ჩემი სახე გაქვთ.
მეوار მე ერთ-ერთი მათგანი თქვენი ყველაზე გაუბედურია ადამიანები მეوار ეს გიჭირო არ არის ან ქრისტეს ანალოგები მაგ თვალსაზრისით აი ეს აი ხა რატო რატო მე იმას შვები რა ქვია მე ხუმრები რას ელოდები რომ გეტყვით ხო ეს ბიჭები არ არის ხო და თუ არიან ამაზე ზრუნვა არ არის ნორმალური და წესიერი ქრისტიანიზმი მოვალობა აი ერთად ხო უნდა გვიზრუნოს ვინ არ ზრუნოს მე ვიყავი ჯარში გუშინ და იმხელა კონცერტ ჩაუტარე 600 კაცს და ჩახუტებულები ვიყავი, ვეფერებოდი და ძალიან გაბრაზებულები არიან თქვენზე სხვათა შორის. ოფიცრებიდან დაწყებული ჯარისკაცებით, რომ ესე რატო გვექცევიან, ესე რატო ლაპარაკობენ, რომ აქ მონებათ არიან და ლაპარაკობენ რა მონები რის მონები. მამა ალექსანდრე, ისიც რა მინდა მეკითხრათ? აი ჩვენ ახლა წავედით ერთმანეთის ბრალდებაზე. არა. კი კი, როგორ არა? არა, მე გაბრალებ, თქვენ არ მაბრალებთ არაფერს. რატო? იმიტომ რომ თქვენი საქმიანობა არ მომწონს. არა, ეგ გავიგე რომ არ მომწონს, მაგრამ აი უბრალოდ ამ საქმიანობის მიზეზ სანამ ჩემ საქმიანობაზე განმეორდა. მე მესმის. მანამდე მინდა ჩემი საქმიანობის მიზეზი რა. კარგია, მიზეზი. ხო და მოდი მიზეზზე ვილაპარაკოთ. გავიგე, მიზეზი არის რომ მოდი ბავშვები არ გავუსვათ ჯარში იყოს პროფესიული. რა არ ვარსებობდეთ? ხო შეიძლება. თქვენ? დიახ, საერთოდ რომ არ ვარსებობდეთ. არ ვარსებობდეთ. ეს პრობლემა ხო არსებობდა? არ არის პრობლემა ჩემის აზრით. არა, ეს თქვენი აზრით პრობლემა არ არის, პრობლემას არ წარმოადგენს. რა, რომ ჯარში მიყავთ. აი წარმოიდგინეთ ადამიანები, რომ თავისი ვალი მოიხადოს თავის სამშობლოში. ჩვენ გვაქვს ესეთი ჯგუფი, ქვია ბიბლიური თავისუფლების სადისკუსიო ჯგუფი Facebook-ზე. და იქ ახალგაზრდები წერენ თავის ისტორიებს, როგორ მიაყენეს საკუთარ თავს ზიანი. სხვადასხვა ზიანი, ზოგმა, არ ვიცი, წონაში. ჯარში. კი, ზოგმა რა. კი, ჩემ მეგობარმა ხელი მოიტეხა, მეც იქ ვიყავი და მოუტეხეთ ხუთმა კაცმა ჩავარტყეთ ის ბავშვობაში ახლა. ხო და აი, საბჭოთა ჯარში ვარ წასული. ეს თქვენი აზრით ნორმალურია? არ არის ნორმალური. თუ ნორმალური არ არის, მაშინ ხო ამაზე ვლაპარაკობთ. ეს ხო იძულება ისეთივე, როგორი იძულებაც იყო, არ ვიცი, რაღაც რაც საბჭოთა კავშირის პერიოდზე ჩვენ ვლაპარაკობთ, აი იმის რაღაცნაირი ანაქრონიზმია. მე მგონი ძალიან ძაღლობა საბჭოთა კავშირის ჯარში და დღევანდელ ჯარში და ადამიანის ჩამოყალიბებისთვის შეიძლება არ იყოს ცუდი დღევანდელ ქართულ ჯარში, მე რასაც უყურებ, ძალიან კაი ჯარია ეს ძედავშინა თუ ცემატყეპები არ არის და ადამიანები ჯამრთელად იზრდებიან, თავის სამშობლის სიყვარულს სწავლობენ და რაღაც ჯამრთელები არიან. ერთადერთი ვის წაყვანაც მეწოდება, არიან თქვა სპორტსმენები, რომელიც დაკარგავს 8 თვეს, ის სპორტსმენი ვეღარ იქნება, მუსიკოსი. აზერბაიჯანელები, რომლებიც ენარიციან, თქვენი აზრით, აი ჩვენს თავდაცვას როგორ გამოადგენენ? არა ვიცი, ეს პოლიტიკური საკითხებია. მე რა ვიცი, ხა მე ამაში არ ვიხედები და არც უნდა ჩავიხედო, არ არის ჩემი საქმე. ხალხმა გადაწყვიტოს რა მოწონს და რა. მე მომწონს, რომ ადამიანმა იცოდეს ვალდებულება, რასაც თქვენ არასწავლით. ჩემი შვილის მოვალეობა არის თუ არა, რომ თავისი ნების გარეშე, თქვენი ნებით თქვენი ოჯახი დაიცვას. ჩემი ნება რა სიტყვა? ანუ თქვენ ხო ამართლებთ, რომ ის ვალდებულია? ჩემი სიტყვა, ჩემი ის რა არის? თქვენ არ დამიცოთ, არც შენმა შვილმა, თქვენმა შვილმა დამიცოს. კი ბატონო. არც გირჩის სხვა იმის შვილმა დამიცოს, არაფერი არ გააკეთოთ, რაც გინდათ ის გააკეთოთ. მე ვიძებდი, ჩვენ წინაპრები თუ იმის რა ქვია, მოდიოდნენ აქ და იცავდნენ შვილები იმათი და დაგვიცვეს ჩვენმა შვილმა იმათ. არა, ხო ნებაყოფლობით აკეთებდნენ მამა ალექსი. არა მარტო ნებაყოფლობით, ყველას არ უყვარდა. იძულებითაც, იძულებით მიღავ პასუხისგებლობა იცით ცდება. ანუ ყველა იმ ჯარისკაცს თავისი ოჯახი უყვარდა და თავისი ის საყვარელი ხალხი და მიდიოდა და თავს წირავდა. რას ქვია? მთელი საქართველოს ისტორია არის ამ პასუხისგებლობით. რატო არ შეკივათ მეთქე ამ ადამიანებზე? ეს ადამიანები რა არიან, თქვენი სულიერი შვილები? რო ვიზა შეძულებით, იძულებით. გამითავისუფლებია კიდევაც ჯარი. ხო და აბა მაშინ ანუ ეს საქმე ჩვენ ხო მე ესეთი არ გამანთავისუფლე რომ მართლმადიდებლობა უარყევი მეთქე. მე გამათავისუფლე ის. თქვენ რატო არ გაათავისუფლეთ? გამათავისუფლე მეთქი, კაცო. აი მაგალითად, თქვენ გუშინ წინაც გამათავისუფლე კიდევ ერთ. ალექსანდრე, ყოჩახ, მე მომწონს. დიდი მადლობა თქვენ დამაჯილდოვეთ რამით. ამას აკეთებ. მე ასევე მომწონს, აი ეს კატაკომბური ეკლესია რო არის, რომელიც ასევე ათავისუფლებს. მე მგონია. სადა არის კატაკომბა? არსებობს საქართველოს. აი მისი, რა ქვია, გიორგი ის. კი, კი ბატონო, ხო და. ანუ ისიც წორ საქმეს აკეთებს ჩემი აზრით. მე არ შემისწავლე. აი გადაგყავს, გადაყავს. რატო არ აკეთებთ? აქვს ეკლესიას დაანთავისუფლებს და რა გინდა? ხო და აი მაშინ რატო არის ჩვენთან პრეტენზია? თუ ერთ-ერთი ჩვენთან პრეტენზია, იმიტომ რომ ბავშვებს აღალატიებთ მეთქი, თული გასაგები არ არის. არა, იტყვილია ეგ. მე ხო არაფერი არ გამიკეთებია ეკლესიასთან. მე 9 ჯერ აგიხსენით და რატო ვილაპარაკო? კიდევ აგიხსნით. რა არის?
Maune blubaz, tu ești as, ai nahe. Nu, hoia, maune blubaz, e ce-mi zargi, kit hebit, dar nu mi-e ulat. Mi-argi kit hebit, magaz. Kit hebit, ar armi haos. Drogor ar armi, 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 ar suplept mașin. Want how is suplept? Are rana era tot amenim zalat mi caustar. Rugura tău is suplept. Ela zar want how is suplept. Rato. Coati ia. Să chem ce poți găram de. Rato. Rau urtir tău gău. Să chem ce poți să coata rugăt. Rau urtir tău. Da concordat. Smeră vezi rau urtir tău. Coada. Ima căs cuit chlop ro. Rato ari. Erti. Da. Iuristan mi dă. Da. Ela paragat. Mie am specialiste. Are. Ok. Arăt. Anu. Mă gândi mag tema stand. Da caușir ebit. Ai ramo de nimeni problema. Ide. Coat cargat. Nu, halma, gai, gos. Uite, uite, sadari camera, mi-i tai. Cuela camera, si. Modulet, vinț, kirci, mihot, da, moiața e trhels, gantaui suplebaze, automator, des, sa ekresio, crebam atski da adgina, arabul titeul mamuzgoam, crebam da gidgina. Tu ratomari, se tu gida vila paragodau. Vila paragod. Eba tu. Da. Tvinț miva, hec moace, da gahteba, ghircis, am religiis, ghircis, partisar, da sa e mire, sa mude luharic, imistorul, gantavi subtes, čaridan, automaturat, es, htebi, automaturat, htebi, makmani debele, eclesiis, caret, makmani debele, eclesiis, dan gantavi supleba, arhteba. Imitor, makmani debele, cristianul baris, alubis, șeni mire, bahteba, zahandi, di ritualit. Magrambi sa rebit, rogor șelbeg, mohte, sa ega guisenit, ai tuhen rogor snit, am Iți tropirele sami sau cune, eclesia ide în nebota. Da? Nu, imperatorul este fadasfans, permanentul al Hanzelier, Hans Sustat, Traiane, Teocletiane, Marcus Aurelius. Raiho, creștinul bizgan mothona. Vina idan, raho, gmertiano baiho, pluralisturi, religiuri, azrone baiho, perdinul romaul, cultura și imperatorul scultiț, ertheti. S-a culto zeglico, s-a culto danish nu le-a zeglico, romeli, s-a chemci po ebriu, ertobas, da ertobis simbolo iho. Amitom, cristiane becare, romis mokala kehuela, una misuliho, kanda kebastan imperatoris, romeli si ciho tantebuli, cecli, gauarvarebuli, ido fimiamo, sakmeveli, una misuliho, vida, chagegdo. Am esak meul. Meti araperi. Arts lotsa sambobdi. Arts chemts mena su arqobdi. Arapers sakhemtsipo ebrivat, shen una qopiliqavi erdguli imperatoris khtaebriobis. Amis gaketebistvis kristianebi geboden eklesiis garet. Rcheboden eklesiis garet da amas ro ar gaketebden khteboden mozamieb. Teli eklesiis istoria aris amitsavs. Upromedic, cristiane bat, da gandgomile bat, titulebo da ishalhi, vinț, mi-vido da ciumat, jariscat, moishidi da, misem da puls, da e tot aras, modi hua, cemta narmohide, da arca mihuano, ikra, da mireb da, mizgan, dar tucune bule basrok, ai șena harga mogizah. Iho, nu ce-ați coba, hohte, bodara. Isinicii tu le-bod negand gomile bat. Imitorul ertie, Christes, act, matschovar, act, se setim tavari, leid motivi, sahareba, știi, când hohar, bibliuri tavi suple. Aic, ceria, citelit,
რომ ვინც მაღიაროს წინაშე კაცსა, მეცა ვაღიარო წინაშე მამისა ჩემისას. Ვინც არ მაღიაროს, აღმსარებლობა, აი დადასტურება, მოწამეობაც რა არის? Მოწამე არის მოწამე არის ადამიანი, რომელიც მოწმეა ქრისტეს დიდებისა. Მოწმეა იმისა, რომ რა ხია, მოწამეობრივ გზაზე დგას. Da, imaște martiriosit. Polas moțame obast, hot. Biblia, Ai tu când mătșețe gătiți dăm o idee bună, bă, gă? Are regulă, are ischal, ce cu rău? Să tot comunistorii partii este urică, tot joar se strădă iar as, mauzers. Mere ră. Xoda ai, ar mai fi ischal, ce cu rău? Ischal, ce cu rău? Mauzers. Tu când te-ai la paracop de tro, Biblia so, glanțul a gine bis mere, cu cum odbeți dau din ei, no, es am halchi șuilebzi, asta ubari, tot a hal gazda, damiane bi, romle mătș, araperi caușii, romse araperi caușii, arts rame religia asta n-a răus, să ai tot să ero usamartlots estan aqt kholot problema da amis gamo tken tkeni eklesiidan devnit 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 khoda gekitkhvebis ara tken ambo devnit ara tken devnit gekitkhvebis ara ara axsa devnit tu arvde ese gamodis ratsa sinodma rats garagan ganchineba mi ganchineba gaaketis rom mat tsesaraugebt ratu araugebt arari eklesiis tsevri da gakhart ro ara vin gitkhrat Ara interesează, ara interesează. Ara, dar vin gitra, tu ne. Cui? Artmanii ce da, miște, armii tu cam să mergi gau sirme, dar tu mă brale. Eu, apoi la perze meu nebi, mă brale, gen, mă brale. Asta da, mi-e eclesia și ce n-ar mere, mere, arucuri de bitra, asta pare, titi bodi și arucuri de bitra. Ara, Alexandre, mi s-ar tot armii tu cam să rezi, halchi, ame religia sitsulis. S-ar tot armii tu cam să rezi, halchi, ame religia sitsulis. S-ar tot armii tu cam să rezi, halchi, ame religia Uazrotari, Miklesia și Sairtot, formal uratari, da, Sairtot ara interesează, ara ne religia, dar ato devnito. Ara interesează, roar da interesează. Religia ara harșen morțul, nicot. Tu morțul, ara harșen morțul. Ara interesează, e sugeb, sunt holod, da, da, tu regulat morțul, e. Ai magaș, chide, ardi, ertis hoba, chide. Chide, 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 rogorit esi. Marvit, sim, rogorit esi. Da, zveli, cesit. Marto, morțul, e schiara, Marto, moțguar mauna, ugoses. Marto Mortmanes chiar a ubralat roțams gvertis. Arame, tau izi mozgoare una caudes, da? Ic țeria, ce-i sageba și tu e romogesminat, tu i caudit, rodisme de tau ucurdit, mozgoare e une, ba, șen dobizu, me, ce mi rați, mit cari, axareba, am, ce mi axareba, școala pscpati, obda, rați da gavic, da, ver mit cari, școala pscpati, o mozgoare e une, ba, tau izi mreus. Imis gamo, roiz mozgoare, da, izareul, e comun, arar, da, la gebuli, amis gamo, hteba, e sero, coela sugebences. Mozgoare, sorit, coenia. Pirichit, e garis, Xoda, esari, îți rog ora. Anu, ala zuge bences. Aris, mutxale ba, aris, acre biuli, da, moki de bule ba, aris, economiuri, da, moki de bule ba, eclese, acre biuli. Nu termine biaruți. Meget cu agixin. Economiuri, ala sașoale ba, eze bo, rame mainz, rom, gauke, tot xalo ba, știa, acre biuli, ari, roța, ala sașoale ba, eze bo, rom, cațart moekce. Nu, ertis, ica neba, meoreț. Nachet, ai magalitat, mogi quant, italis magalit. Italia și aris, Uprosorit, Germania și Italia și Cesia, mara, Germania și Aris, moțesrigebuli, mreulis, agrițhuianova. Ai tu, tu, itznopte, germanul canon de blubas, cu el la germaneli, romelic, aketeps business, tu mușa ops, cu el la saxu, roa procent, gada sahteli, sa eclesio, hazinaș, cu el la saxu. Roa procent, roa procent. Șansere. 8% era ubedureba. Ai, tu ești ubedureba. Are șanse, are. Ai, nahet, metchida. Nahet. Ce ai credit că nu-mi debeli? Ce ai credit că pe rola de mespis, dar ce ai credit că acorda u Google? Ager, ga, ce e nept? Ozda texmeti procente, am trlianat, ormut procente am dia, sa ga sa ga. 8% mi-e beureba, toreca. Nu-mi e beureba, mara, germane, sam de leba, sa are beureba. Echla, get quit. Ara ეს მონაცემები მაქვს უტყუარი, იმიტომ რომ ჯერამ, ჯერამ. Ხო, იმიტომ რომ იქაური გერმანელი გადამხდელი მიგზავნის თუ გინდა გაჩვენებს ის. ესე იგი, ნახე რა ხდება. Ოღონც როგორია ეს აღრიცხულია მრევლი, ოღონც ვინმეს კი არ არის, სახელმწიფო კი არ უხდის.
Aramet tweeton gadam xteli uxtis eclesias. Quella aris da registrirebuli, romel denominatsias miekutneba. Nu ta utauresi ori denominatsia, itsit kven germaniashi katolikoli da luteranuli, didi raodenoba masis akaris, quellani arian internetit da registrirebulebi, internetit arian da registrirebulebi. Da, uchtian, ovoltue, am șesabamis tanhas. Meriaris mesame, is religiebi, romlebic, schwebiarian, da, armodginelebiarian, musulmanebi, martmadidebi, baptistebi, nu atasi, atasi, amatui skideu, tu akidanari vinme, ima suhtis, on cik procentul, mihedui, tu nacileben, visam denim reulihas, procentul, am tanhas, tu nacileben. Meotchiaris. Adamiani romelic, arar religiul, dar arma interesul, că nu religie, arar sakuel mokmedo gada sakati, zustat i give. Da, vrei să-l tot am sakuel mokmedo gada sakati, și sini, ehmare bi-am bau, și nu, rasa ci deba. Da, catolicul eclesias, țelica ceac, ce mu s-au ali, rua miliardi, am să-ți gaciu în tu gândit, rua miliardi, ce mu s-au ali. Rodica dreste totul nebence, ce nu este? Ce nu este 85 milioane? Ce nu este 85 milioane? Magra. Nu vezi inflația în Suedia. Is, magra, au cu tot. Is sistema germanii, ro. S-a crezut fost colo fejul. Arare, germanii, is sistema, ce nu tarot, dar energie, ce cu Europa gwinta. Au cu germanii sistema, da, dau energie. Mașii mogițe, da, cu el cerba arahat martma de beri, win țari martma de beri, cu el am un gada de hadus la procent. Ais, jurnaliste, ca par sos roit, hoven, da mere romodia, da. Am fost în atro la procent, ca da. Ara, mie că e arminda, mie ara pe arminda, ca să. Pe care ar fi arminda, ar fi arminda, cu milion de ani, max ara pe da. Ați mai interesat să sunt cu milion, magram. Is, scoate să-l spui, da, prihel pa se și vidis, s-a salogat la trebaș. Hoda, ara, tavari rari si ciro, is halchi vinc dres aese lanzgaus eclesias. Mere eclesias, tiga, santlebi ucira, da, bavșeps na tlaven, da, ce sa geba unda, ce oblebis tuis, da, imis tuis, imat egrea harmo ekceu, da. Ai magali, te tim catolicur me eclesia, raga aketa, i cit. Rogorski șen, cuitau, pulis gadahtas. Șen, șen, musau lebitan. Automaturat, mogdi șetkobineba, Rom, ho, schadonde, denominația și arga da, hoedi. Smena, ho, arga, arge. Ragat, sami twist, otri twist, gama, luba, și agar, max, stuebi, niște luba, rag. Eclesia, axenem, dar ruga, da, sahtelic, ragat, ruga, hi, cu catolicul. Da, uar sam bob, de nisin, ce arguinda, nu avem hrtit, arguinda. Ama suba, și mă uptat, bauș. Da, tare, bauș, sami, țelis, nu. Da, eclesia, mara, ucuțes. Iho, i ci rogori scandal. Nu, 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 da, schade. Da. Ar ari sa scandalo? Ara, eclesia e uneva, ar ari, ce nu-i mreuri. Ar ari, ce nu-i mreuri. Ai ce armoi de gine, puls armi, ti da, ar ari, ce nu-i mreuri. Ho, ar am unia storie. I ci la ari, ar ari story, rasa cu relie, puls, pulze tu eheba. Magram, i si ni, u pulotat ar acti urobne. Ez realurat, cristianoba, ez e una acti urobne. Ce ni una, o si se eclesia, una mihuide, puli ara gax, mo uaro, ragața, gwerciidge, ez ziaro holme, pulze ge ara, ech marto damo kide bule. Una, tu erd guli una, o eclesia, ra. Am ghet, radi, iti, ce gizle, gwerci una, etke. Misi si harul, ce in si harul, nico, misi tkiveri, ce in tkiveri, una, ecos. Dar ce ara harese, nu? Ha, ce? Dar tu ai, anu, tu ai rugor poziția, ca tu, romelis harese hartu, unde e knat, tu ar una e knat. Unde e ziare bine, tu ești, unde ai egot, tu ești... Ne mokreva nisi. Catolicul eclesia zi gătut. Ne mokreva nisi. Bavșii tu are monatul. Holot imitom. Rom, bavșia. Doma stavici pira de arceva ne arconda. Is patara mizezi romelici cu apsu monatul. Oare la peri una ca ucătut. Me eseti. Me roți aris arceva. Sicetera.
Romelis Keisas Chirdeba, Mumaval Score Bastanda, Samamalo Transmis, Pekhetanuna Dagedo, Pekhetan Daude, da kargat davemshvidobe. Khoda iknebodit Kristes Garet da Keisa rakvia. Tsagana miqobodit 70 წლის განმავლობაში ვიღაცები მაინც Kristestan iqnen, no miqhat imisalo tskhovrobdi katastrofashi. Tsag magas kho laparakobdi. Nu augrevt. Ar urev, ekhlats igive gva. Nu augrevt, me getqvi im 70 წელში რა ხდებოდა, მაგას კიდე getqvi. Არა, არ 70 წელი ხო გავიარეთ. Ანუ ჩვენ გავიარეთ იქ, იქ ჩვენ არა, ჯი. Ჩვენ დავრწმუნდით რომ ის იყო არა ქრისტიანული რაღაცა ჯოჯოხე. Იმ თემასთან კავშირზე არ ვიყვი. პირდაპირ კავშირშია, იგივე პრაქტიკა გადმოვიტანეთ. Იგივე პრაქტიკას მარტო. Მართლა არა ხარ კონტრაქტი. Ფასლაპარაკოთ, მე ძალიან მინდა რომ რაღაცნაირად ვიპოვოთ. გინდათ, მაგრამ თანმიმდევრულები არა ვართ. მე მართალი მგონია თავი მთავარში. ხო და მე ის გეგონება თავი მართალი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ღმერთი. არა, რას ლაპარაკობთ? ღმერთმა დამიფაროს. კი, როგორ შეიძლება ფიქრობდე საერთოდ? ეგრე ფიქრობთ რომ ღმერთი ხართ და სულ მართალი. არა, რას ლაპარაკობთ? Მე ჭკვიანი ადამიანი მგონია თავი, მაგრამ ღმერთი არ მგონია ჩემს. ეგ არის ჭკვიანი ადამიანი, არავის რო არ უსმენდა. ხო და ესა მამა ალექსანდრე, როგორ შეიძლება ჩვენი სიტუაციის დალაგება თქვენი აზრით? Თქვენ ჩაიდინეთ ბოროტება. რას მე ლაპარაკებთ? 50000 კაცს უშველე. როგორ გაჩავიძინე მე ბოროტება? კი, მე რა 50000-ს უშველე რა რაში უშველე? ღალატი ასწავლე ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეკლესიისგან მოსყიდი. არა, რა სამშობლო სიძულვილი ასწავლე და სამშობლო სიძულვილი მე როგორ ვასწავლე? წარმოიდგინეთ პირიქით. რა ვის სამშობლო უნდა დაიცვა? რამ სხვეპლი უნდა გაიღო? თავიდან მაგათმა გაიღონ. Mama Alexandre, ai tu care ochi la calma șemogișuat, cu emot rudganan, imași la cuia, șem șuebepși, mi-e psruahe ben home, șlagba u mi-e psruahe ben home. Șeile, vă rog, sam șobulos, sam sahuri. Didi, Egari, sam șobulos, sam sahuri. Egari, sam șobulos, sam sahuri. Egari, magi uratru, e scaci romeli, profesionali, ai cega sportsmen s-ru am bobdit, calat și burci s-ru da, programa s-erda, rarul buhalteria s-a ketev da sam sahuri. I sam șobulos, sam sahuri, ari, ho, da, șlagba u mi-e Ia, სამშობლო სამსახურია. კი, ისიც სამშობლო სამსახურია და ესეც. ხო და ძა. Მე რო ეკლესიაში მივედი, თქვენ ცი როგორ ლაპარაკობთ? აი, ნახე. აი, ესე ლაპარაკობთ რა. აი, ისევ ჩემ ახალგაზრდობას დაუბრუნდები რა. დაუბრუნდები. ხო, ცოტა ლირიული გადახვევა გიყვარ თქვენს და მეც. ვახო, აი ესეთი რაღაცა. მე წავედი ახალციხეში, აქიდან ამ ხატვარი რაღაცა. Ну, გასაკვირი იყო, სადაც ოფიცში მიდიხარ, საცხოვრებლად, კატასტროფულში თან იქ სადაც თოვლია, ყინვა 27 გრადუსი ყინვა და 90-იანი წლებია, სროლა, ავტომატები აქვს ყველას და იქ რაღაცებია საშნელება და ესე უმწიკლოდ წასულა. ეხლა ბიბლიური თავისუფლება ეს პრობლემა მაგის ვერ. არ ვიცი ეს ბიბლიური თავისუფლება რა. ხოდა მომისვიდი, ბიბლიური თავისუფლებაზე თუ გინდა ბიბლიაში რას ეძახიან თავისუფლებას ვილაპარაკ. თავისუფლება არის მონობის ანტიპოდი. აი განი თავისუფლება. ხო, მონობა რა. Monobari არის, როდესაც ვიღაცა შენზე ძალადობს. Არა. Monobari როცა შენ რამეზე ხარ დამოკიდებული. Რა თქმა უნდა, გეთახმებით. კი, მაგრამ ეს რაღაცა ძალადობს. Არა, ბიბლიური თავისუფლება არ არის. ძალადობით როცა ხდება ის. ბიბლიური თავისუფლება, ბიბლიაში თავისუფლება, ქრისტეს თავისუფლება არის, ვინ ვისგანაც არის დამონებული, ვინც მართავს იმის მონა. აი თუ ეწევით თქვენ პლანს, თქვენ ხართ დამონებული პლანზე. თუ ეწევით სიგარეთ, დამონებული ხართ სიგარეთ. თუ მე ვსვავ ხოლმე, დამონებული ვარ ალკოგოლზე. Რა უნდა გავთავისუფლეთ, მამა ალექსანდრე? უნდა გავთავისუფლეთ. უკეთესი ქრისტიანები უნდა გავხდეთ. კი, უნდა გავხდეთ. აი ნახე,
როი ძახრო ჭიშკარი გააღოს, დახუროს, ის გააკეთოს, ეს გა მე რო წავედი მახალციხეში, ვიყავ სტიქაროსანი. მე იქ თქვენებიც წახვედით, ხო? ვინ მომხარ გაიძულოთ? ქრისტემ მაიცო. ხო და წავედი, მაგრამ რამდენი შეიძლება აქვს ახლა მე ჩემი, კი არ ვიბრანჭები, უბრალოდ მინდა რაღაც ფაქტი მოუყვე, აი გაღება დახურე. მე გავხდი დიაკვანი. დიაკვანი არის ყველაზე პატარა სამღვდელო ისა ეტაპი. ხო და დოკროგანში დაჩაზე ვარ მე, მამაჩემი რაღაცა და იქ მეზობელი იყო და ეს ის ფულიანია, ფულიანია. ხო და მე ვდგევარ ახლა რაღაცას ვაკეთებ ჩემთან და ის მეძახის რა შავი კაბა რა არის, რა შავები რატო გაცე მოგიკვდავენ მე და აი მაშინ არიცოდნენ ახლა კარგად. ეს შავი სიკვდილი. არა მეოთხარი ეკლესიაში წავედი. ვა, ეკლესიაში რა გიჭირდაო? არ გამიჭირდა არაფერ წავედი რა. ხო და სადახარო და მეოთხარი აი ახალციხეში ვარ იმის ეპარქიაში მეთქი. უფროსი იქნებიო ყველასი რა. მითხრა. არა რა, უფროსი ყველაზე პატარა ვარ, მე დიაკვანი ვარ. რა გაუჭირდა მამაშენს უფროსად ვერ დაგნიშნოს? აი ეგეთი რაღაცაა, ნუ იმიტომ რომ სამსახურიებს ძალიან დიდი პატივია მსახურება ყველა ადგილას, სადაც მონასტერში კარეთ. სადაც ერთი პატრიარქი ამბობდა, მართალია რუსი იყო ეს პიმენი, მაგრამ ნუ ამას ამბობდა, რომ პატრიარქი იყო უკვე 30 წლის და ამბობდა, რომ აი იმის სერგის ლავრაშიო, რომ ვიჯექიო კარებთან და ჭიშკარს ვაღებდიო და პატარა ოთახი მქონდა და წიგნებს ვკითხულობდი, ყველაზე ბედნიერი მაშინ ვიყავია. ანუ ეს სათამაშო არა, ყველა საპატიო საქმეა და მე საგონია სათამაშო. ხო, საპატიო საქმეა. მაგ ბოლო-ბოლო იმაში რობინ გუჩი, ვინც ყარაულობს, იმან თუ დასთული მა გაწყვიტავენ ყველას. საპასუხისგებლო საქმეა. არ უნდა დაყვინთო. კაი. კაი, საინტერესო იყო ჩვენი საუბარი, ჩემი აზრით. მე მგონია, ხო, კიდევ მქონდა მაგაზე, მაგაზე ვერ შეთანხმდებით. უე, უბრალოდ ის არის, რა ქვია, მაგაზე ალბათ რაღაც და არ გამოგვივიდა ის ლაპარაკი, მაგრამ რატო მე გავაჟღერე ხალხისთვის რა არ უნდა ეკლესიას, რაში ხედავს ეკლესია ღალაც რელიგიურს? მაცხოვარი ამბობს, რომ ვინც მაგიაროს წინაშე კაცსა და ეს არის მნიშვნელოვანი, ხელს რო აწეთო რა არის, ფარატინა ქაღალდი არისო, ხელს მოწერეს. მე მოგიტან ბანკიდან იმის იპოთეკურ ბანკის ქაღალს, მოაწერეთ ხელი და ის დარჩება ფარატინა ქაღალდი. აი როცა ჩაგაბარებიებენ იმ სახლს, მოვარდება ტიბისი ბანკი და გამოგიშვებს იგი და მერე ნახავ თუ ის ქაღალდი არის ფარატინა. ესე არ არის, ბეჭედი და შენი, ეს შენი სახია კაც. ბეჭედი ხალხს ქონდა, გახსოვთ თამას რამხელა ბეჭედი აქვს იქ მარკუს ავრელიუსის ბეჭედი ხარ შენ, ეს შენი სახია, ჩემი ღირებულება, მე ჩემი ღირსება, ამ ღირსებას რომ დავდებ, იმის იქით აღარ გადავდივარ. ეგ არის მთავარი, რომ ამ ბავშვებს ეს კი არ უნდა ასწავლო, ეგ ღირსება უნდა ასწავლო, რომ ამის იქით აღარ გადავდივარ. მე მგონი არ შეიძლება, ცუდ რაღაცას უკეთებთ, მე მგონი თქვენ ჩემი აზრით, აი ხო, ქრისტიანობა ეკლესია უკეთებს ცუდს, თქვენ უკეთებთ კარგს. ეკლესია გეუბნება თქვენ უკეთებთ ცუც, ეკლესია უკეთებს კარგს. ოკეი, ანუ და ვინ არის მართალი? იქ ზეცაში გადაწყდება. არა, ზეცაში არ გადაწყდება, აქ გადაწყდება. მოკლედ, ჩემი აზრით, თავარი ამბავი, რაც ეხა ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ, არის რომ აი რაღაცნაირად ვერ მოახერხეთ თავარ საკითხზე. და მით უმეტეს, ჩვენ არ ვილაპარაკეთ ნარკოტიკზე, მეორე მავნებლობა როგორ თქვენ. ნარკოტიკებზე დავასრულოთ ამ თემით. თქვენ ეხა თქვით, რომ ნარკოტიკებისო პროპაგანდას ეწევითო და კიდე რაღაცებს შვებითო, რა და ნარკოტიკებზე, ნარკოპოლიტიკაზე ჩვენ შენი წარმოადგენა და ზუსტად იგივე ბაზის იდეას თუ ღირებულებას ეფუძნება, რაც ჯარზე რო კამათობდით. ამ შემთხვევაში ჩვენი აზრით, თავარი პრობლემა არის ძალადობა ადამიანებს. ანუ ადამიანებზე, რომლებსაც სხვა ადამიანებს არაფერი არ დაუშავებია და ყოველი მესამე ადამიანი ციხეში გვიზის ამ დანაშაულზე. ანუ ჩემი წარმოადგენით, აი ჩვენი მორალური დამოკიდებულება ამ საკითხისადმი, არ ვიცი ეს ქრისტიანულია თუ არ ვიცი რა შეიძლება იყოს, მე ქრისტიანული მგონია ყოველ შემთხვევაში და ასე ფიქრობ, რომ უდანაშაულო ადამიანების დასჯაბოროტება აუცილებელი. და თუ ეს ადამიანები, აი მაგალითად იგივე მარიხუანას მომხმარებლები თავის დროზე, რომლებიც აი ასობით ათასი ყავდა საზოგადოებას რაღაცნაირად დაჭერილი, რაღაც ფულ წართმეული და ასე შემდეგ, ეს რო შეიცვალა, ამაში მცირე დამსახურება ჩვენიც არის. არასოდეს ჩვენ ორგანიზაციას არანაირი ნარკოტიკის, აი არანაირის თამბაქოს იქნება, ყავა იქნება, ნებისმიერ არაფერი ჩვენი საქმეა არ არის.
არაფრის პროპაგანდა არ გაუწერია. პირდაპირ ეთერში ეწეოდითაც თავს. არა, მე ახლა შემიძლია მოვწეო, ოღონ იმის წინ იმ ბოროტების წინააღმდეგ, რა ბოროტ მე არ ვიცი. თქვენ არ აღიარებთ ბოროტებას. თქვენ მე არ ვიცი თქვენ არ აღიარებთ ბოროტებას, ხო? როდესაც სახელმწიფო და საზოგადოება ჩადის კონკრეტული ადამიანის ინდივიდუალურ ბოროტებას დავარქოთ ბოროტება. ბოროტება არის ის, როცა ადამიანი აიღებს ნარკოტიკს, იძახის რომ ეს არის ძალიან კარგი დასვენებისთვის. Მე ვეწევი თქვენს მოციეთ, აგერ სახელმწიფო მიგრძალავს, რომ მე დავთესო თქვენმა იმ ჯაფარიძემ აიღო ხალხის კამერების წინაშე ძალი დათესა, რატო არ დაიჭინა? მე დავთესე. ხო და მითუმეტეს. ანუ ეს არ არის პროპაგანდა? არა, რანაირად არის პროპაგანდა? Magis შემდეგ. Ვიცი, პროპაგანდა როგორ არ არის, კაცო, ახალგაზრდებს ეუბნება, დათესეთ, მოიყვანეთ და იკაიფეთო. Ara, რას ქვია იკაიფეთო, არავის არ უთქვეთ, თქვენ ამატებთ და რატო ამატებთ? აი მაგას რატო აკეთებთ? Ara, ეხო წუილია. Პრობა არ არის? Ara, ara. Პრობა არ არის, ნარკოტიკული კაიფი არ ქვია. ხო, ამწოდში სიტყვა თქვით, იკაიფეთო. Ara, ჟარგონულად კაიფი ქვია თუ არ ქვია? Ara, უკაცრავად, რას ჩვენ არასოდეს არავისთვის არ გვითქვია რამე მოიხმარეთო. Arauistvis, arasodes, e tquilia. Rats ar miqo tquilis, rasaciro. Arasodes arauistvis ar moguizodebia ramen yutierebis mokhmarebisken. Da tqus rato iqenebt chvens saubas. Ara, itsi ra ari. Ragatsa, ragatsa. Ragatsa, isi da programebulebi vitkhar, rozi chemo kargo. Yo qenaperze meunebit tquilia, tquilia, rotsa. Ekho tquilia. Absebulia, ra ari tquilia, arambobdit ra kargie. Ar shea adamianebs sheuzliato dagublo. Sakhmtsipo, ar mera dagublo. Ai ro nakhave. იმან რა ქვია სასამართლომ რა გამოიტანა განაჩენი რომ ადამიანის რეკრეაციისთვის აუცილებელი კი არა კარგია და არ არის ის არა ეგეც ხო არასწორია მაშინ ესე გეტყვი ალექსი ფორმულირება არ არის სწორი იმიტომ რომ ციტირება არა მაქვს მაგრამ გეტყვი მე ხომ არის ადამიანის განვითარების უფლება თავისუფალი განვითარების უფლება გააკეთოს ის რაც მას უნდა თუ ის სხვა ადამიანს ზიანს არ აყენებს ეს არის ფორმულა ხო ეს არის ფორმულა კი არ არის ფორმულა კი როგორ არის შეიძლება მე სხვა ადამიანს არ ვაზიანებდე მაგრამ ამის გაკეთების უფლება არ მქონდა არა, რას ქვია არ ქონდეს? აი, შეიძლება არაზიანებდეს ეს ადამიანი თუ აქ მოშარდავს, მაგრამ ამის გაკეთების უფლება არა. შეიძლება რაღაცა მორალური არ იყოს, შეიძლება არ იყოს მორალური, მაგრამ რა ვიცი, შეიძლება ადამიანმა რა აქვს. მეორეთერთი 1000 შეზღუდვები აქვს, კაცო. დაეხმარო. ან მაგალითად, მაგრამ ციხეში წაიყვანო მოცნებული. არა, სხვა არ ეგ. ხო არისო მაგას. 99 ადამიანმა ეს გააკეთა, მაშინ როცა ამისთვის იყო 12 წლიანი საჯელი. ანუ ეს იყო პროტესტის ფორმა და მნიშვნელობა აქვს, რა მნიშვნელობა. როგორ შეიძლება მოუწოდო რაღაცა, რომელსაც 12 წლით თავისუფლების აღკვეთა გემუქრება? ეს შეიძლება, ეს ხო გმირობაა. გმირობასა და მოწოდებას შორის განსხვავება არ არის? გმირობა თქვენ მიგაცეთ სხვა რამე და მე მიმაჩნია გმირობა სხვა რამე. მე გმირობა მიმაჩნია, რომ გმირობა მიმაჩნია, როცა ადამიანი ინსტიტუტად აღწყობს თავისი რაღაც იმის გაბრუებულ ცხოვრების წესს არ მოახვევს თავს. მოკლედ, ძვირფასო მეგობრებო, დიდი მადლობა უნდა გითხრათ мама ალექსანდრეს. ძალიან ბევრი ვიკამათეთ. ვიცოდით, რომ ამ თემებზე ქონდა განსხვავებული აზრი. მართლა ვიცოდით, მაგრამ რავი, ერთხელ ესე ვიკამათებთ, მეორეჯერ შევხვდებით სხვა мама ალექსანდრეს შევხვდებით ან რაღაც სხვა მამას შევხვდებით და რაღაც მომენტში დავფიქრდებით ალბათ იმაზე, რომ რაღაცა თავდაპირველად ვიდრე ამას გირჩი იზავდა, ვიდრე ჩვენ ვიზავდით, პირველ წყარო პრობლემის სწორი იყო თუ არ იყო სწორი. აი ამაზე ლაპარაკი უნდა შევძლოთ. იმაზე, რომ თქვა ბიბლიური თავისუფლება არ არსებობს, მაგრამ იმ ბიჭების იძულებით რაღაცის კეთება, მონობა არის თუ არ არის? შეიძლება გირჩი არ არსებობს, ან არ დაეთესა ის 94 ადამიანს, ის რაღაც მარიხვანის თესლებს წყალი არ დაესხა. ის ხო წაგვართვეს თან საბოლოო ჯამში არაფერი არ იყო. რატო არ დაგიჭირეს? ხო, ეგ ვიკითხოთ. იმიტომ ალბათ რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს გაუგებარი იქნებოდა. ჩემი აზრით ამის არ იქნებოდა. მაგრამ კანონი ხოლმე მოქმედებდა, სანამ კანონია. ხო და მაგ კანონს, ანუ ჩემი აზრით ყველა პატიოსანი ადამიანი ზვალია. არა, ჩემი ყველა პატიოსანი ადამიანი ზვალია. ეგრე რომ გააკეთებია, სოკრატეს მასში ცოცხალი იქნებოდა. შეეწინააღმდეგოს უსამართლო კანონი. უსამართლო კანონი იყო, როცა დასაჯეს სოკრატე, მაგრამ თქვა რომ რახან ეს სახელმწიფო იღებს ამ კანონს, მე ვიღებ წამას და ვკვდები. და მე თუ ესე არ გავაკეთებ და ამ კანონს არ შევასრულებ, მაშინ მე არ ვიქნები ერთგული იმისა, რომელი პრინციპებისაც ვიყავი. თქვენ თუ გინდოდათ კანონს შეგეცვალა. სოკრატე კანონი არ ყოფილა. რა მნიშვნელობა აქვს თქვენ ქრისტიანებ? არა, ეგ თქვენ თვლით მასე. თქვენ ამბობთ, არა ვარ ქრისტია, ჯვარი არ გიკეთია და არ მაინტერესებს. არა, ეკლესიის წევრი არ ვარ, მეთქი გითხარით, კაცო. თქვენი ეკლესიის წევრი არ ვარ. ჯვარი, რა შუაშია, ჯვარი. ეკლესიის ვერც ვიქნები როგორც ჩანს, იმიტომ არ მიმიღებთ. თორე მე კი ვიქნები. მოდი, როგორ არ მიგიღებთ? არ მიმიღებთ, აბა, ესე მელაპარაკებით რაღაცნაირ. ხო, მაგრამ აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი ეტაპზე, რაც შეიძლება კომუნიკაცია. სადგავ ვიყავ. აბა, მიმიღეთო და. მიმიღეთ. კი ბატონო, მიღების წესი არსებობს.
როგორ უნდა მიიღოთ? აი, მაგალითად კონსერვატორიაში რომ მიხვალთ, მიიღებ, ე? კარგად თუ დაუკრავ, აბა. ო, კარგად თუ ხო და კარგად თუ შეასრულებ ფრიცებებს, რატო არ მიიღებ? და ჩემი აზრი ძალიან კარგად თუ ასრულებ, ეგრევე მაგალ თანამდებობაზე უნდა დავნიშნოთ. იმდენი მუსიკოსი მინახია. იმდენად კარგად თუ ასრულებ ქრისტიანის როლს, რომ თქვენ მაგალ ვნებით, იმიტომ რომ იაკონის მერე რა მოდის? ღმერთობის ვნებით ხარ ჩვენ. არა, რას ლაპარაკობთ? მომისმინეთ. აი, ხა ნახე რა ხდება. Консерваторияში უამრავი ადამიანი მოდის დედასაც შვილსაც გონია მაგრა უკრავენ. როგორც კი მოუსმენს პროფესორი ეთქოს მოდის წაიღოთ. ეს ხა თქვენ ქრისტიანები ვართ? თქვენთან ვინ არის პროფესორი, ვისთან მივიდა? არ არის ხა სახუმაროდ. არა, უბრალოდ მაინტერესებს. მაგრამ თქვენ პროფესორი არ დაგჭირდება. პატარა დიებ მე დავითნეთ, გეყოფოთ, აგიხსნათ რა არის ქრისტიანი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. Огромное спасибо, мама Александрес, та ჩვენი მედია, რომ ესეთი საინტერესო გადაცემები კიდე ბევრი გვექნება.